საღამო მშვიდობის ინტერნეტ მაყურებელო. დღეს Simulexe Racing-ის Facebook გვერდზე და YouTube channel-ზე გვექნება 2022 წლის საქართველოს ვირტუალური ჩემპიონატის მეორე ეტაპი წრიულბოლაში. ეს ჩემპიონატი იმართება საქართველოს საავტომობილო სპორტის ფედერაციის ეგიდით და მისი შემსრულებელი და ორგანიზატორი ტრადიციულად კომპანია Simulexe Racing-ი გვახლავს. დღევანდელ ბოლას კი კომენტატორები ბექა ჯიქია და ლევან მიმინოშვილი წაუძღვებით. მოგესალმებით, მაყურებლებო, გველოდება დღეს მეორე ეტაპი საქართველოს ოფიციალური ვირტუალური ჩემპიონატის წრიულ ბოლაში, რომელიც გაიმართება ლეგენდარულ სპა ფრანკოშამის ავტოდრომზე ბელგიაში, რასაც დიდი, ასე ვთქვათ, ინტერესით ველოდები. ვირტუალურ ბელგიაში ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გრძელი ტრასა, ზოგადად სტაციონალურ ტრასებს თუ ჩავთვლით, 7 კილომეტრი და 4 მეტრია, ესე ზუსტად რო ვთქვათ, სპა ფრანკოშამის სიგრძე. ბოლები გაივლიან 20 ვირტუალურ წრეს, რომლის საერთო დისტანციას 140 კილომეტრი და 80 მეტრია. შეგახსენებთ, რომ სავალდებულო ერთი პიტსტოპი გვაქვს და ასევე სამი სხვადასხვა მშრალი ტიპის საბურავი გვაქვს, რბილი, საშუალო და ხისტი. რომელი პილოტი რომელ საბურავს აირჩევს, ეს უკვე მათზეა დამოკიდებული, არანაირი წესი არ მოქმედებს კვალიფიკაციიდან გადასვლა რბოლაში საბურავების და ასე შემდეგ. მხოლოდ და მხოლოდ თავისუფალი არჩევანი ექნებათ პილოტებს. აქვე ვთქვათ სპონსორებზეც, Lenovo იქნებათ არის ჩემპიონატის ტექნოლოგიური პარტნიორი, ხო, ლისი ლემანსი არის ასევე ჩემპიონატის პარტნიორი. რაც შეეხება თვითონ მონაწილეებს, სანდრო ჭანტურია არის სათავეში პირველი რბოლის შემდეგ ჩემპიონატის, ხოლო სანდრო თავართქილაძე მიყვება მას, 30 ქულა ჭანტურიას, ხოლო 25 თავართქილაძეს. მიშო ცისკარიძე გავიდა წინა რბოლაში მესამე ადგილზე და 22 ქულა აქვს, ნიკა ლორია მეოთხე, სალაძე მეხუთე, კოპალეიშვილი მეექვსე. ესე გამოიყურება ექვსეული, ასევე გუნდურ ჩათვლაშიც DS Racing-ი ლიდერობს სანდრო თავართქილაძის თავკაცობით, ასე ვთქვათ. ეს გუნდი ასევე GT Performance-ი ყავს და AC ხორვატიის გუნდი, ასეთო კორსა ხორვატიის გუნდი, და ასევე დაგვემატა სანდრო ჭანტურიასაც ეყოლება უკვე გუნდი ამ ბოლიდან. ეს იქნება No Apex Racing, ასევე მისი თანაგუნდელი იქნება მიშო ცისკარიძე. აი გამოდიან უკვე, დაიწყო კვალიფიკაცია ლევან და გამოდიან ბორელები, აი როგორ ცდილობს ყველა, რომ მალე მოასწროს და თავისუფალ ტრასაზე გავიდეს. შეჯახებაცი, ხო? შეჯახებაცი, ხო, ცოტა სასაცილო, არა უშავს ნუ კვალიფიკაციაზე. კვალიფიკაცია შეიძლება. ნუ რა თქმა უნდა, არ შეიძლება და არ უნდა იყოს ესეთ რაღაცები, არ უნდა ხდებოდეს, მაგრამ ტრაგედია არ არის, ბოლაში არ დაეჯახონ, ესე რა თქმა უნდა. კი, აი ავტომატურად გადავედით ახლა ეგრევე ბოლელებზე, კობოსნიძე, რომელიც დაბრუნდა ჩემპიონატში პირველი ეტაპის შემდეგ. პირველი ეტაპი გამოტოვა ნიკა კობოსნიძემ და მედი ვიქონიოთ, რომ ფორმაში იქნება და გაუწევს სათანადო კონკურენციას სანდრო თავართქილაძეს და სანდრო ჭანტურიას. კი, კობოსნიძე და ლორია გამოდიან. ლორია მონაწილეობდა პირველ ბოლაში, თუმცა გუნდის გარეშე, და ახლა მეორე ეტაპიდან კობოსნიძე დაბრუნდა და იცავს თავის, ასე ვთქვათ, ჩემპიონის ტიტულს და აი მათ სკინზეც აი დააწერა 2021 წლის ჩემპიონი ნიკა კობოსნიძემ. 88 ნომერი აქვს, ანუ პირველი ნომერი არ აიღო, გადაწყვიტა რომ არ აიღო და გაეგრძელებინა თავისი ნომერი. არ დაქონდა საშუალება. ქონდა საშუალება, თუმცა არ აიღო. ბატონო, აქ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ასევე პირველი მოსახვევი, ხო, სტარტის შემდეგ ლასორს როგორ გაივლიან ბოლელები, რადგან ლასორსის შემდეგ აჩქარება არის ძალიან მნიშვნელოვანი, სანამ ოურუჟზე და რედილონზე ავლენ ბოლელები და იქ რამდენად გაიყოფენ, თავარია გაიყონ ტრასის ფარგლები და არ იყოს რაიმე სერიოზული შეჯახება და ჰონდეს სუფთა და საინტერესო სტარტი. 20-წუთიანი კვალიფიკაცია გვექნება, სადაც გაირკვევა რბოლაში თუ რომელი პოზიციიდან დაიწყებს რბოლას. ნახოთ, ვინ იქნება საუკეთესო ვარჯიშებზე. სანდრო თავართქილაძე იყო, 2:18 წამიდა, ერთი მეათედი ჰქონდა ჩემპიონატის მეორე ადგილსაც. რაც შეეხება ჭანტურიას, ჩემპიონატის ლიდერს, არ უჩვენებია მას თავისი მაქსიმუმი ვარჯიშებზე, რადგან ხოლმე ხოლმე მეცხრედ რო ქონდა ჭანტურიას 2:20 წამი და 3:00 2:20 წამი ჩამორჩებოდა მისი დრო თავართქილაძის დროს, მაგრამ ნუ დარწმუნებული ვარ, რომ აქვს საკმაოდ დიდი მარაგი ჭანტურიას იმისთვის, რომ მე ამოიწიოს და აჩქარდეს ვარჯიშებზე. საკმაოდ კარგად გამოიყურებოდა ასევე ვარჯიშებზე არჯევანიძე, 2:18 წამი და 8:00 ქონდა არჯევანიძეს და კობოსნიძესაც. ძალიან მცირედი იყო არჯევანიძეს და კობოსნიძეს შორის სხვაობა ვარჯიშებზე და
ნახოთ საბოლოო ჯამში ვინ დაიკავებს პოლ პოზიშენს დღევანდელ კვალიფიკაციაში. ეს კი მიშო კვანტალიანი ასევე, რომელიც დაბრუნდა ასევე შარშან გამოდიოდა 2021 წლის ჩემპიონატში, წელს პირველ ეტაპზე არ უასპარეზია და ახლა მეორე ეტაპიდან დაბრუნდა. ნახოთ რამდენად სწრაფად შეძლებს ადაპტირებას GT3-ის მანქანაზე. Pantaliani არ გამოიყურებოდა ცუდად ათეულში, ყოველთვის იბრძოდა წინა ჩემპიონატებში და ნახოთ, იმედი ვიქონიოთ რომ კარგი კამბექი გამოუვა მიშოს. ეს კი ნიკა კობოსნიძე ეს ეკრანებზე, ეს მისი გუნდელი ნიკა ლორია, რომელიც 77 ნომრით ასპარეზობს. Ну მის სკინზე ეს არ არის დაწერილი, 2021 წლის ჩემპიონია. Да თუ ნარჯევანიძე შემდგომ DS Racing-ი, მიშო ცისკარიძე არის No Apex Racing-ის ანდროჭანტურიასთან ერთად. გიორგი როხოძე გუნდის გარეშეა, ინდივიდუალურად გამოდის. როხოძეც საკმაოდ კარგი იყო წინა ჩემპიონატებზე. როხოძე მახსოვს წინა ჩემპიონატზე 2021 წელს ჩაერთო ცოტა გვიან, თუმცა აი ძალიან სწრაფად ადაპტირდა და ძალიან სწრაფად კარგი შედეგები აჩვენა. ერთ-ერთ სპრინტზე ძალიან ახლოს იყო, მე მგონი გამარჯვებასთან, ასე მახსოვს. კი, იბრძოდა გამარჯვებისთვის. ეს ახალბედა საქართველოს ჩემპიონატში გიორგი ხმალაძე საკმაოდ ახალგაზრდა არის, ახლა ასაკი ზუსტად არ მახსენდება გიორგის, მაგრამ ნუ 18 წელს დაბლა არის. მეცხრე პოზიცია დაიკავა ხმალაძემ წინარ ბოლაში და ჩაითვალა 10 ქულა აქტივში და რაც საკმაოდ კარგია. ბექა ბეგლარაშვილი არის წინარ ბოლის driver of the day, დღის ლემანსის დღის ბოლელი, რომელიც გამოკითხვის საფუძველზე გამოვლინდა და ამ დღესაც შეგიძლიათ თქვენს ასე ვთქვათ ფავორიტ ბოლოს, ვინც ჩათვლით რომ ყველაზე კარგი საინტერესო ბოლა ჩაატარა, უცნობელი არ არის გამარჯვებული იყოს ან პრიზიორი, შეგიძლიათ მისცეთ ხმა. თუმცა ბექა ბეგლარაშვილს ვეღარ ნახავთ აქ, იმიტომ რომ ვინც ერთხელ მოიგებს ამ გამოკითხვას, შემდეგ უკვე აღარ არის სიაში, სიიდან ამოდის და სხვა ბოლელებს ეძლევა შანსი რომ მოიგონ, ამიტომ ყველას აქვს შანსი და ასე ვთქვათ ვისაც უფრო აქტიური სოციალური მედიის მხარდაჭერა აქვს, არ ნიშნავს რომ ყველა ჯერზე მოიგებს. ესე გააკეთეს ორგანიზატორებმა. აი სანდრო თავართკილაძე ყველაზე სწრაფია კვალიფიკაციაში ყოველ შემთხვევაში. რბოლები რომელიც ხშირად იღებს ხოლმე პოულებს, წინა პოულიც მას ეკუთვნოდა. ნახოთ რას იზავს სანდრო. ერთჯერობით კობოსნიძე არის სათავეში 2:19:62 მეათასები არის ნიკას მონაგარი, არჯევანიძე 6 მეათედით ჩამორჩება. ჯერჯერობით კობოსნიძეს კოპალეიშვილმა დაიკავა მესამე პოზიცია. ამასობაში ასრულებენ პილოტები პირველ სწრაფ წრეს. აი უკვე 2:18 გამოჩდა, ანუ 18-ს ველოდებით. არ ვიცი 17-ში ჩამოვა თუ არა ვინმე, იმიტომ რომ ვარჯიშებზე დაბალი 18-ები იყო საუკეთესო დრო, დაბალი 2:18 და ნახოთ. Браво Салаძეს. Თუ აქვს სურპრიზი მომზადებული. Браво Салаძეს, მეორე პოზიცია 2:18:08, ეს არც თუ ისე ცუდი დროა. ეს სტარიელ ბედინაძეს ვადევნებთ ახლა თვალყურს, რომელიც ბათუმიდან მონაწილეობს რომაჩი ჩუასთან ერთად. სხვათა შორის კარგია ესე ფელიქს ქვეყნის მასშტაბით რომ იგვაქვს საშუალება რომ არამხოლოდ თბილისში არამედ ნებისმიერი ადგილიდან ჩაერთოს ქართველი ბოლელი, მათ შორის გიორგი როხვაძე საერთოდ საზღვარგარეთ არის, საბერძნეთშია და იქიდან მონაწილეობს. საერთოდ ძალიან კარგია. არ არის. არ დაგვაუწყდეს ფაბიანიჩიც და მისი თანაგუნდელიც ჯერჯერობით რომელიც არ ჩანს. კი, მარინ ფაბიანიჩი მილივოევიჩი, ხო, არ ვიცი, მილივოევიჩი შეიძლება დღეს ვერ გამოვიდეს, თუმცა ფაბიანიჩი ნამდვილად ხორვატიიდან ის კროეშიას გუნდით, ეს არის AC Croatia-ს ასე ვთქვათ სიმ რეისერების საორგანიზაციო ჯგუფია, რომელიც ჩემპიონატებს ატარებს და მათი გუნდია Simulexe Racing-იც, რატომაც არა რომ საერთაშორისო ჩემპიონატზე გამოდის. Simulexe ყავს გუნდი, რომელიც გამოდის დრიფტის შეჯიბრებზე, მათ შორის ეჭანტურია და ცისკალიზე არის Simulexe-ის გუნდი და სხვადასხვა საერთაშორისო დრიფტის შეჯიბრებზე გამოდიან. თუმცა ნუ სიმულექსის ორგანიზებულ შეჯიბრზე თვითონ სიმულექსის გუნდი რომ გამოვიდეს, ალბათ მაინც მართებული არ იქნება, ამიტომ ხორვატებს ვეწვიოთ. თავს ვიკავ. ხორვატებს ვეწვიოთ. ამასობაში ლორიამაც აჩვენა თავის დრო და არჯევანიძემაც, როგორც ჩანს, ერთად მოძრაობდნენ ტრასაზე. ლორია და არჯევანიძე, ეს კი კოპალეიშვილი თქვენს ეკრანებზე, რომელიც ჯერჯერობით მერვე პოზიციაზეა, 2:20:95 მეათასედია. ოპალეიშვილის მონაგარი, ნიკა მე-6 პოზიციაზე გავიდა წინარ ბოლაზე და საბამისად ჩემპიონატში. მე-6-ზეა, 16 ქულა არის მისი მონაგარი.
ამჯერად შუა რიგებშიც ძალიან დაძაბული ბრძოლები არის. კი, აი იცვლება პოზიციები ძალიან ხშირად, აი როგორც კი. მატებენ ახლა ბორელები შედიან ტემპში და ეგრევე ამჯობესებენ სვანიძემ ახლა ოპალეიშვილის თანაგუნდელმაც გააუმჯობესა დრო. თავარტკილაძემაც ოდნავ გააუმჯობესა თავის დრო 2 წუთი 18 წამი და 6 მეათედი. ნახოთ ველოდებით ვინ გაცდება 18 ნახევარს. არის რამოდენიმე პილოტსა ამის საშუალება თავარტკილაძე, როგორც ჩანს სალაძესაც, კობოსნიძე, ლორიაც ალბათ და არჯევანძე ძალიან კარგად გამოიყურებოდა ვარჯიშებზე და ქედან გამომდინარე ველოდებით დათუნასგანაც კარგ დროს. არ არის ბობოხიძე, ხო? როგორც ბობოხიძე არ არის ამ ეტაპზე, თუმცა პირველ ეტაპზე მონაწილეობდა, თუმცა მეორე ეტაპზე ბობოხიძე და მილიოევიჩი მაკლია ჯერჯერობით ამონათვალიდან, რომელიც გვაქვს. 19 რეგისტრირებული მბოლელი ყავდა და 17 სახეზია 17 რომელიც გამოვიდა ბოლაში. ეს კი ფაბიანიჩი, ხორვატი სიმ რეისერი, ჯერჯერობით 13 პოზიციაზე არის. შეგახსენებთ, რომ 15-ეულს ეძლევა ქულები 30-დან 1 ქულამდე არის. გამონათვალი ყველაზე მსუყე, რა თქმა უნდა, გამარჯვების შემთხვევაში 30 ქულას იღებს და სხვაობაც პირველს და მეორეს შორის არის ქულებში ყველაზე მეტი. 30 და 25 ქულაა მეორე ადგილისთვის. ეს კი ანდრო თავარტკილაძე, რომელიც ჯერჯერობით ჯიშებიდან მოყოლებული დომინირებს ვირტუალურ სპა ფრანკოშამზე. თვალით ხედავთ ჩვენ რასას. 10 წუთი გავიდა უკვე და დარჩენილია კიდე 10 წუთი კვალიფიკაციისთვის, რომ საბოლოოდ ჩამოყალიბდეთ, ვინ დაიწყოს პოლ პოზიციიდან და სხვა შესაძლებლობებიდან. ბოლონი გაიარა ახლა თავარტკილაძემ და ეს ფანიეში შედის. ფანიეში შევიდა, სტაველო იქნება შემდეგი უკვე მარჯვენა სასახვევი და ბლანშემო. სანდრო ხურდება და საინტერესო იქნება, ესე იგი მივადევნო თვალის შემდეგ უკვე მის სტრაფწრეს, ეს არ არის სტრაფწრე. კი ბატონო, სიჩქარეც არ უჭირავს, საბურავები მოყავს ოპტიმალურ ტემპერატურაში, მეტად რეალური ავტოსპორტის შესაბამისად და აქაც საბურავების ტემპერატურას აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა და ანუ 1 გრადუსი ზედმეტი და ტემპერატურამ საბურავებში შეიძლება ნახევარი წამის მოვლენა და ოვერსტიერი ან ანდერსტიერი ხო და ცვეთაც იმ ცვეთა გამოიწვიოს, ამიტომ მნიშვნელოვანია საკვალიფიკაციოს დაწყების წინ რო იდეალური ტემპერატურა იყოს საბურავები. ახლა ამას აკეთებს ალბათ თავარტკილაძე და ძალიან მაინტერესებს მე პირადად როგორ პრეს გაივლის. ბასტოპში არის ამ მომენტსაც თავარტკილაძე გაუშვა როგორც და აი ხა გარედან შევა არაოპტიმალური ტრაექტორით, რომ კარგად აჩქარდეს, კი ესეც გააკეთა. Да наход давелодот укурот тавартхиладзис твали данахо спафранкошамс ласорси პირველი მოსახვევი რომელიც არის მარჯნივ საკმაოდ ესეთი ხისტი მუხრუჭი ჭირდება პირველ სიჩქარემდე ჩამოაგდო თავარტკილაძემ და დავიძარით ურუჟისკენ შემდეგაც არის უმაღლესი წერტილი რედილონი მიდის ურუჟისკენ ეს ცნობილი მოსახვევი აი სწორედ ურუჟი და აი ამ მონაკვეთს უკვე აი მაღლეს წერტილს ქვია რედილონი, რომელსაც იდეალურად გადის თავარტკილაძე. ძალიან ძნელი აქვს მანქანის დამორჩილება, ერთი არასწორი მოძრაობა, არასწორი გათვლა შეხვევის მომენტის და ანუ გაფრენილი ხარ. ქემელი გავიარეთ თავარტკილაძესთან ერთად და შემდეგი მოსახვევი გვექნება ეს კომბე. ლეკომს ეძახიან, მე მგონი ფრანგულად სწორად ესე გამოითქვის, თუ სწორად მახსოვს, მეწერება ხოლმე. მე მგონი ლეს კომბე არის ფრანგული. არ ვიცი, მოკლედ მე მგონი რომ ჯობია ჩავრთო. რივაჟი. კი ბატონო. სწორად მახსოვს. არა, ეს მალმედი არის. მალმედი გავიარეთ, ეს არის სწორი რივაჟი არის და უონი თქვა. უონი, კი ბატონო, ორმაგი მარცხენა მოსახვევი, რომელსაც ქვია უონი და შემდეგი არის ლესფენიე. როგორ თქვა თუ ლესფენიე? ალბათ. ამასობაში ლორია 18 და 3. ოჰო, ლორია, ბრავო! ნახოთ სანდრო რითი უპასუხებს. ვაუ! ჯერჯერობით პოლ პოზიშენი ნიკა ლორიას. აი ეს ჩემთვის მოულოდნელი არის. შეუძლია ამ ბიჭს გაიაროს. და სწრაფი წრე კი ძალიან კარგად შეიძლება. თუ მოუმატებს და უფრო მეტად თანმიმდევრული გახდება და უფრო სტაბილური გახდება ლორია,
ძალიან სერიოზული კონკურენტი გამოუჩნდებათ თავარდაძესაც და კობოსნიძესაც. ხო, ძალიან დიდი პროგრესი აქვს წინა ჩემპიონატთან შედარებით, როცა ძალიან სერიოზული ოვერდრაივინგი მოსდიოდა ხოლმე ლორიას ამ ზედმეტად წმინდა საჭეს, ანუ ტემპი ქონდა, მაგრამ ნუ თლათ ესეთი ლიდერების არა და ეხლა უკვე ბრავო ლიდერებშია. ნახოთ სანდრო რით უპასუხებს. ამ დროს გასაუმჯობესებელია 2:18 და 3 თავარტკილაძე ბასტოპს უახლოვდება უკვე. დონ შიმონი გაიარა, ეხა ბასტოპშია და ძალიან მაინტერესებს აი რასიოს ეხა ქართულად. აქ ძერ კორექცია ქონდა თავარტკილაძეს და დაველოდოთ წრეო 2:18 და 131 მეათასები. ინტერესებს ლევან რა შვება და რითი უპასუხებს, იმიტომ რომ ჭანტურიაც შეუძლია ამ დროში სიარული დაბალ 18-ებში ლორიას და ლორიას და თავარტკილაძის მსგავსად და ნახოთ რა შემოგთავაზებს სანდრო ჭანტურია. როგორც ხვდები, მან ეხა დაიწყო წრე და ნახოთ ჭანტურიას სწრაფი წრეს პაფრანკოშამზე. 6 წუთ ნახევარი გვაქვს ჩვენ დარჩენილი კვალიფიკაციის დასრულებამდე. თავარტკილაძე ლორია სალაძე არის სამეული, კობოსნიძე არჯევანიძე და ცისკარიძე. ესეთი ყავს 6-ეული ჭანტურიამ და მოუმატოს ტემპს აუცილებლად ჩემპიონატის ლიდერმა. სწორედ სანდროს ხედავთ. გაიარა რედილონი და ქემელი. სწორედ ქემელში არის ჩანტურია. ის წინარი ორი ავტომობილი, თუმცა იმედია ხელს არ შეუშლიან. პლუს 0-1 აქვს სანდროს, აი ქვევით ხედავთ კუთხეში 0-0-0-1000 მეათასები პირველ სექტორში. ეს არაფერი არ არის, თვალის დახამხამებაა. ველოდებით მეორე სექტორს. მეორე სექტორი ცოტათი უფრო გრძელი არის ვიდრე პირველი. ველოდოთ რა დრო ექნება ჭანტურიას. მოდი შეკითხები რო დავუსვათ მაგრობას კაი. აი როგორ მოცურდა ჭანტურია? დაიჭირა ძალიან, მაგრამ დაიჭირა ლევან, იმიტომ რომ ამ მანქანის დაჭერა არის ძალიან ძნელი. თუ მოცურდა გასწორების მომენტში შეიძლება მეორე მხარეს გაგიქნიოს და გავარდა წრე. მაგრამ წრე გააფუჭა და ცოტა დრო რჩება სანდროს რომ მერვე ადგილს ფიქსიროს დრო. ნახოთ დათუნა რა შვება, დათუნას წამზომი არ ჩანს, თუმცა შეგვიძლია დავაკვირდეთ და მივხვდეთ სტრაფწვეზე არის თუ არა. ჯოანძეს ახალი დაწყებული მეორე სექტორში არის. ჯოანძე აი ეს არის რთულესი მოსახვევი, რომელიც გაიარა. აი შეკითხვა შეგვიძლია დავუსვათ მაყურებელს. ფორმულაში ვის აქვს პაფრანკოშამი ყველაზე ბევრჯერ მოგებული, ვინ დაწერს ყველაზე სტრაფად? და ჩვენი ადმინი აუცილებლად დააფიქსირებს გამარჯვებულს. ვერ დაკვირდებით თუ პრიზი დავაწესეთ, მაგრამ დასვით შეკითხვა. უფრო სწორედ უპასუხეთ შეკითხვას. პაფრანკოშამი ბელგიის გრანპრი ვის აქვს ყველაზე მეტჯერ მოგებული? მეც არ ვიცი მართალი რომ მე ვიცი. შენ იცი? მოდი ვნახოთ სანამ დათუნა გადის წრეს, თუ დაწერა ვინმე პასუხი. ჯერჯერობით პასუხები არ არის. ალბათ გუგლავენ. შუმახერიო, ლუკა მახარაშვილი წერს. სწორია ლუკა მახარაშვილი. სწორია? რამდენჯერ აქვს მოგებული ის წესები? თუ არ ვცდები 7-ჯერ. მე მახსოვს. ლუკამ დაგუგლა ყველაზე სწრაფად, მაგრამ ლუკა ცნობილი ფორმულა 1-ის ფანია და ამიტომ შეიძლება ისედაც იცოდა, არ დაჭირდა დაგუგლა. სამწუხაროა ლუკა მახარაშვილი რომ არ არის. ხო, სადა არ გამოდის უკა, იმიტომ რომ უკაც საკმაოდ კონკურენტუნარიანი სიმ რეისერია და ძალიან კარგი იქნებოდა რომ ჩვენი სპონსორებით შევახსენოთ ლევან, აი ლოგოებით ჩანს და მოახლოვდები დასასრულს და ტექნოლოგიური პარტნიორი არის კომპანია Lenovo, თელი ჩემპიონატის და ასევე პარტნიორი ყავს ლისი ლემანი, რომელიც კარტინგი ლისი ლემანსი, რომელმაც დააწესა სპეციალური პრიზი უფასო კარტინგ სესია ლისი ლემანსზე დღის საუკეთესო მოგოლელისთვის, რომელიც გამოვლინდება გამოკითხვის შედეგად. ამ გამოკითხვაზე ბმული არის YouTube-ის არხის აღწერაში, ან QR კოდი შეგიძლიათ გამოიყენოთ, რომელიც მარჯვენა მხარეს არის თქვენ ეკრანზე. 6 ჯერ ქონია მიხაილ შუმახერს მოგებული. კოპალეიშვილმა გაამჯობესა ამასობაში, დრო მეოთხე პოზიციამდე აიწია ნიკამ. ბრავო ნიკა, წინა ეტაპზეც იყო მეოთხე ადგილზე კვალიფიკაციაში, თუმცა რაღაც შეცდომები ჰქონდა რბოლაში, ჯარიმებიც ჰქონდა და მე-6-ეზე ჩამოვიდა. მე-6-ეზე დაასრულა, კი ბატონო, კლასიფიკაციები. მე-6-ეზე დაასრულა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ კარგი კვალიფაიერია ნიკა კოპალეიშვილი. კარგი ჰაილაითერიც იყო რბოლაში, საკმაოდ ხშირად ჩანდა და ბევრი ბძოლები ქონდა, ალბათ ამიტომაც ჯარიმებიც გამოიმუშავა.
Kopaleishvilma Gergiobit 2 წუთ ნახევრით ადრე დასრულებამდე თავარტკილაძე ლორია სალაძე ყავს სამეული კოპალეიშვილი კობოსნიძე არჯევანიძე. უმატებს ალბათ ტემს კობოსნიძე და არჯევანიძეც და ჭანტურიას ველოდებით. ჭანტურია არის საინტერესო. ჭანტურიაც ჯილში ჩემთვის, ხო, ანუ ჭანტურია და კობოსნიძეც პრინციპში პირველ მეორე ადგილებზე იყო ხოლმე მესამე ადგილზე კვალიფიკაციაში და ახალ ლორიაზე თავის თანაგუნდელზე დაბლაც არის. საკმაოდ მნიშვნელოვნად ელოდება თუ არა რაიმე ბოლო წუთებს ნიკა კობოსნიძე, რომ კარგი დრო დააფიქსიროს. ნახოთ, ჭანტურია ერთ-ერთი პრეტენდენტი და პირველი რბოლის გამარჯვებული რა შვება საინტერესოა სანამ ჭანტურია რას აპირებს, იმიტომ რომ 2 წუთზე ნაკლებია უკვე აი კობოსნიძე თქვით და 2:18 და 320. ოჰო, კობოსნიძე მეორე პოზიცია, აი როგორ ჩანს. აი მზად არის ნიკა. რომ გაუწიოს კონკურენცია ოლელებს ძალიან კარგი დრო დააფიქსირა მის იმას თუ გავითვალისწინებთ რომ გამოტოვა ხო პირველი ეტაპი ეს კი გამოტოვა მაგრამ კობოსნიძე სულ დადის რაღაც ჩემპიონატს სხვადასხვა ჩემპიონატებს არამხოლოდ საქართველოს ფორმულაში დადის ჩვენში სიმულექს რეისინგის ჩემპიონატს და სხვა ჩემპიონატებსაც დადის საზოგადოებას დადის და ამიტომ სულ ფორმაშია და ძალიან კარგი დრო ესეთი სიმ რეისერი ყავს ბენიერია ორთქილაძე ჯერჯერობით ლიდერობს 2 წუთი 18 და 131 მეათასედის ფრანკოშამის წრეკ. ოპა, გაუფრჩა ეს ჯანტურიას და არ ვიცი მას თუ აქვს დარჩენილი საბურავები, ჩემი აზრით ლევან ახლა უბრალოდ უნდა შეანელოს, რომ არ გადაახუროს საბურავი, იმიტომ რომ ტრასას ძალიან მაგრა ხურდება საბურავი, soft ძალიან უჭირს რამდენი მეტრის გავლა ზედიზე საბრძოლო საკვალიფიკაციო ტემპში. ამიტომ ცოტა გააგრილოს საბურავი და ცადოს კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ წესით და რიგით გონი ფინიშამდე უნდა მიასწროს. მიასწრებს ფინიშამდე კი ბატონო, ერთი სწორი მონაკვეთი დაგრჩა და მე მგონი ჭანტურიათი დავასრულებ კვალიფიკაციასაც. და იმედი ვიქონიოთ რომ მიასწრებს. თავარტკილაძე კობოსნიძე ბოქსებში არიან, როგორც ჩანს დაასრულეს მათ კვალიფიკაცია, დარბაისელიც დაბრუნდა, შუა და კვანტალიანიც დაბრუნდნენ ბოქსებში. ბედინაძეც რაღაც დაასრულა კვალიფიკაცია. ანტურია ბასტოპზე არის, მოკლედ 10 წამი დარჩა მას რომ გადაკვეთოს ფინიშის ხაზი და პრინციპში ახლოს უნდა მოასწროს 5 4 3 2 მოასწრო ერთ წრეს გილოცავს ანდრო გავივლით ჭანტურიასთან ერთად 2 წუთი 19 წამი და 2 მეათედი აქვს გასაუმჯობესებელი ჭანტურიას და ალბათ მინიმუმ 5-ეულში უნდა შევიდეს. ძალიან რთულია, ხო, თავიდანვე რითმში თუ ვერ ჩაჯექი კვალიფიკაციაში, მერე რითმში ჩაჯდომა. ძალიან რთულია, ერთი წრე თუ გაგიბუჭდა მერე უკვე ნერვიულობაც იმატებს და კი, ახლა ძალიან ნერვიულობს. ანდრო, მოდი ერთ შეკითხვას დავსვამ, სანამ ქემელის სტორზეა, ვის აქვს ყველაზე მეტი პოულ პოზიცია ფორმულა 1-ის ისტორიაში, სპა ფრანკოშანზე. სპა ამასაც ვინახავს ყველაზე სწრაფად. მანამდე სანდროს დრო აქ პრინციპში არჩანს 112 მეათასედი წააგო პირველ სექტორში არ და ის რა კარგი წრე ქონდა შეცდომა რო დაუშვა იქთან მეორე წრეზე მე მანქანა მოწუნდა მის წინ ეს მე შემდეგ ცთაზე უკვე უკვე ჭანტურიას ტოტალურად არ უმართლებს კვალიფიკაციაში მოკლედ არჯევანიძე ცისკარიძე ჭანტურია და სვანიძე დაგჩენ ტრასზე ცისკარიძეც დაბრუნდა ბოქსებში და ჭანტურიასთან ერთად დავასრულებს სავარაუდოდ კვალიფიკაციას ჭანტურიას და სვანიძის გარდა ყველა არის ბოქსებში და ველოდებით ჭანტურიას დროს მოუტმენლად ველოდებით იმედი ვიქონიოთ რომ კარგ წრეს შეკრავს იმიტომ რომ ეს ძალიან ფაქტიურად ერთი წამით უკუნელია ვიდრე მისი საუკეთესო ანუ დაახლოებით პლუს მინუს. სადღაც თავარტკილაძე კობოსნიძე ლორიას ტემში უნდა დადიოდეს კვალიფიკაციაში ჭანტურია, მე რაც ვნახე მის გვარჯიშები და ვნახოთ რა სიზმრს. ნახოთ. ავდივართ უკვე ბლანშემონს ჭანტურიასთან ერთად. ეს ცირე მოსახვევი მარცხნიდან და ახლა იქნება ბლანშემონი. ბატონო, აი ეს არის ბლანშემონი. ბასტოპით დავასრულებთ. ჭანტურიასთან ერთად დღევანდელ კვალიფიკაციას ერთი ბოლო მოსახვევი დარჩა. სანდროს, მე მგონი სუფთა ნორმალური წრე გაიარა, ნახოთ პოზიცია რა ექნება. ჭანტურიას ვერა. ვერ გააუმჯობესა. ვერ გააუმჯობესა, უცნაურია.
ვერ ჩამოვიდა 2-18 ეტაპში, რაც გასაკვირია ჩემთვის, თუმცა რაც არის ეს არის, ალბათ მეტის იმედი ჰქონდა მას გამომდინარე იქიდან, რომ ჩემპიონატის ლიდერია და პირველი ბოლის გამარჯვებული, თუმცა რა სიზოხელიც შეეშალა, ალბათ სადღაც თვითონაც შეცდომა დაუშვა და საბოლოოდ პოული დარჩა სანდრო თავართქილაძეს. თავართქილაძე პოულის შენი მეორე ადგილი კობოსნიძე, მესამე ლორია, ეს იქნება ძალიან საინტერესო. სალაძე მეოთხე, ბრავო. წინარ ბოლაზეც ლიდერებში იყო სალაძე, კოპალეიშვილი მეხუთე, კიდევ ერთი კაი კვალიფიკაცია, არჯევანიძე მეექვსე, ცისკარიძე მეშვიდე, შემდეგ ჭანტურია, დარბაისელი, სვანიძე, ეს არის 10-ული. ამის შემდეგ ბედინაძე, როხვაძე, ფაბიანიჩი, ბეგლარაშვილი, რომან ჩიჩუა, გიორგი ხმალაძე, ლევან გვიანიძე, მიშო კვანტალიანი. ეს არის ჩვენი გრიდი. ეხლა კი ცოტა ხნით შევისმენოთ ლევან და დაუბრუნდეთ უკვე სტარტს. დაახლოებით 1 წუთში დაუბრუნდებით. დაუბრუნდით ჩვენ პირდაპირ ეთერში Simulexe Racing-ის Facebook გვერდზე და YouTube ჩანელზე გვექნება საქართველოს ჩემპიონატი ვირტუალურ ბოლებში, წრიული ბოლებში, მეორე ეტაპის Francorchamps-ზე, რომლის ტექნოლოგიური პარტნიორიც არის კომპანია Lenovo, ხოლო პარტნიორი ჩემპიონატის არის კარტინგ კლუბი ლისი ლემანს. საინტერესო სტარტი გველოდება, იმიტომ რომ ეს მანქანა არის ძალიან ძნელი, დასაძრავი ლევან, ანუ ძალიან სერიოზული მუშაობაა საჭირო ეგრეთ წოდებულ კონუსის პედალთან, ამიტომ ბოლელებს საკმაოდ სერიოზული გარჯა მოუწევთ, რომ პოზიციები არ დაკარგონ სტარტზე. პატარა შეცდომა და ძალიან ბევრი პოზიცია იკარგება. გვახსოვს სანდრო თავართქილაძის პრობლემა წინა ბოლაზე სტარტზე, აი გამოჩნდა შუქნიშნები. ამასობაში გვექნება უკვე ძალიან მალე სტარტი და ვინ შევა პირველი, ვინ გამოვა ლასორსიდან და ვინ დაასრულებს 140 კილომეტრიან დისტანციას. ჩაქრება თუ არა, ხუთივე წითელი, ექვსივე წითელი გვექნება სტარტი. ჩაქრა და ვნახოთ ვინ დაიძრება უკეთ. მე როგორ შევამჩნიე თავართქილაძე ამჯერად წინვალეთ დაიძრა და შევა ალბათ პირველ მოსახვევში პირველ პოზიციაზე და ლორიას და კობოსნიძეს შორის იყო მცირედი კონტაქტიც, როგორც მე შევამჩნიე ორ თანაგუნდელს შორის და ჯერჯერობით სუფთად გაიარეს პირველი მოსახვევი. სალაძემ გადაასრო ლორიას ისარგებლა დავითმა როგორც ჩანს და ცისკარიძე მეხუთე პოზიცია, არჯევანიძე მეექვსე და აქ სად გადავარდა ლორია, დაკარგა ორი პოზიცია ცისკარიძეს და სალაძემაც გადაასრო კობოსნიძეს. ძალიან კარგი სტარტი აიღო სალაძემ და არჯევანიძემ გადაასწრო ამასობაში ცისკარიძეს, ჭანტურია, კოპალეიშვილი, ლორია საერთოდ მეცხრე პოზიციაზე გადავიდა, კობოსნიძემ დაიბრუნა მეორე პოზიცია და ვნახოთ ამდენად ჩაუდგება უკან თავართქილაძეს და ამდენად მისცემს საშუალებას სანდროს გაექცეს ლორიას. ჭანტურია კი მეექვსე პოზიციამდე ამოიწია, უკვე მერვეზე დაიწყო შეგახსენებთ სანდრომ და იბძვის მეხუთე ადგილისთვის და გადაასწრო თავის გუნდელს ებძვის ცისკარიძეს. ცისკარიძეს და გარეთან, ბრავო! ძალიან მაგარი გასწრება ჭანტურიას შესრულებით და შემდეგი რადარზე ჭანტურიას არჯევანიძე ყავს, როგორც ხედავთ სანდრო, რაც შეიძლება სწრაფად შეეცდება ამოიციოს ზედა პოზიციებზე. აქ კი ბრძოლა ცისკარიძეს და კოპალეიშვილს შორის, ლორია მერვე ადგილზე დაქვეითდა.
რა ძალიან სამწუხაროა, რადგან ძალიან კარგი სასტარტო პოზიცია და კვალიფიკაცია ჰქონდა ახალგაზრდა Sim Racers. აი აქ მტევს უკვე კოპალეიშულს, გარე ტრაექტორიით ცდილობს ლორია გადაასწროს, გადაუჭრა ტრაექტორია. კოპალეიშულს უკეთესი აჩქარებაც ჰქონდა, მაგრამ ვერ ეტევა ჯერჯერობით ლორია. ისე რომ განახორციელო შეტევა, თავად კილაძემ კი საკმაოდ სოლიდური უპირატესობა მოიპოვა. ყველაზე დიდი სხვაობა სწორედ პირველ და მეორე ადგილოსან შორის არის. სალაძე მესამე ადგილზეა, უკვე თითქმის წამსაგებს კობოსმძესთან. სალაძე კი თავის მხრივ არჯევანძეს უგებს 1 წამსაკ კილორია უტევს კოპალეიშულს გარე ტრაექტორიით. სუფთა ბასტოპში, ბრავო! კარგი შეტევა, ნამდვილად წინვალე. მანევრი, რომელიც განახორციელა ნიკა ლორიამ და გადაასრო მოიგო ერთი პოზიცია მე7 ადგილი ნიკას. ის კარიძე არის ჭანტურიასთან ახლოს, ჭანტურია თავის ხრივ არჯევანიძესთანაც ახლოს არის, აქ კი კოპალეიშულს ვიღებს სვანიძემ შეუტიოს, თანაგუნდელები არიან კოპალეიშული და სვანიძე, შეგახსენებთ. იგი პერფორმანსის გუნდის წევრები არიან ნოდარ სვანიძე და კოპალეიშვილი, ნიკა კოპალეიშვილი. ნახოთ ჯერჯერობით წინ არის ნიკა ნოდარი. სლიპსტრიმი აქვს ხა ნოდარს. აბა ფთხილად ბიჭებო, ფთხილად. დაიწია მარცხენა მხარეს მაქსიმალურად. მაქსიმალურად კორექტულად ატარებს კოპალეიშვილს სვანიძე. არა, როგორც ხვდები, წინ დარჩა. წინ დარჩა კოპალეიშვილი. გარე ტრაექტორია ჰქონდა მას და როგორც ჩანს უკეთესად გამოიყენა ეს სიჩქარე, რას ის საშუალებასაც გარე ტრაექტორია იძლევა, შეძლო მეტი სიჩქარის დაჭერა და შევიდა გარედან უფრო სწრაფად მოსახვევში. ამასობაში კობოსნიძესა და თავარქილაძე შორის გაიზარდა 2.7 წამამდე სხვაობა და კიდევ იზრდება. თავარქილაძე, მე მგონი, არის სრული დომინაციისთვის მომზადებული. პირველი ეს კი არა კობოსნიძეს უწევს აქ სალაძის, ასე ვთქვათ, მოგერიება არ არის ახლა აქტიური შეტევის მანძილზე სალაძე, მაგრამ აი მეორე წრეა და უკვე 0.7-0.6 წამის სხვაობაა მას და მაგრამ ბოლა გძელია. ბოლა რა თქმა უნდა გძელია და საინტერესოა რა საბურავები აქვს, რა ტაქტიკა აქვს არჩეული Sim Racers-ებს. ეჯობით მეორე წრეზე მივდივართ ჩვენ რბოლის. საშუალო საბურავებით არის ყველა, ფაბიანიჩის და ედინაძის გარდა. ისინი არიან რბილი საბურავით. შენ როგორც უკვე თქვი, ტემპერატურის შენარჩუნება არის ძალიან რთული. ამიტომ სოფტი ვერ გარისკა ვერავინ როგორც ჩანს და გადაწყვეტეს რომ ფონს გავიდნენ ყველაზე უსაფრთხო ვარიანტით, რაც რეალურად მედიუმი, ასე ვთქვათ, ძლევა ლავირების საშუალებას. რა ვარიანტები გვაქვს ტაქტიკის აქ? ნეკა თუ არის რაიმე ვთქვათ პროგნოზი, ერთი პიტ სტოპი ალბათ ყველა ვარიანტში ერთი პიტ სტოპზე მეტი არ იქნება. უბრალოდ ალბათ ანი ისევ საშუალო საბურავს დაბრუნება, თუ ხისძეც შეიძლება გადავიდეს. პიტების ფანჯარა ეხა ღია, მესამე წრიდან პიტზე შესვლა შეიძლება. აგრესიული მანევრი ვინ იყო ეს ჩიჩუა? დარბაისელის და ჩიჩუას ბძოლა, ჯერჯერობით ჩიჩუა გარე ტრაექტორიაზე რახან იყო, აჩქარება უკეთესი ჰქონდა მოსახვევიდან გამოსვლისას და შეინარჩუნა თავისი მე-11 პოზიცია. აქაც რა თქმა უნდა ყველი ქულისთვის იქნება ბძოლა, რადგან 6 რბოლის ჯამში მნიშვნელოვანია ყველი აღებული თითოეული ქულა, რომ ან ჩიჩუა მე-11 პოზიციაზე იმყოფება. როხვაძესთან აგებს დაახლოებით 6-10-ს. ეტევის მანძილზეა როხვაძესთან, ანუ შეუძლია შეუდიოს, თუმცა უკან ყავს დარბაისელი კიდევ უფრო ახლოს და არაზრებს ნამდვილად მოდუნების საშუალებას. როხვაძე თავის მხრივ ჩამორჩა სვანიძეს, იმ სხვაობას სვანიძესთან, რაც თავარქილაძეს და კობოსნიძეს შორის 3.6-10 წამი. გვიანაძე უკვე პიჩი შევიდა, ახლა ვერ ხვდები მას აქ. დაზიანებები აქვს სერიოზული, არის ეს ასე ვთქვათ DNF-ია თუ ცდილობს მანქანის შეკეთებას, თუმცა აი აქ არის საინტერესო ბრძოლა დარბაისელს და ჩიჩუას შორის. 3-10 გვაქვს სხვაობა აქ, მოუწია აჭის და აქ მაგრად მოუცურდა უკვე დარბაისელს და სერიოზული ავარია დარბაისელის და ნუ მანქანა ობრიდან გამოსულია, შეკეთება აუცილებლად დაჭირდება და პიტის ფანჯარა ღია. კიდე ერთი მოცულა ფაბიანიჩი. პიტის ფანჯარა ღია და უნდა შევიდეს ალბათ.
უკადა უნდა შეაკეთოს მანქანა შესვალოს საბურავები, გადავიდეს ისევ მედიუმზე და იაროს ორის ბოლომდე ალბათ. მედიუმი თუ გაუძლებს. ჩემი აზრით გაუძლებს. თუ აკურატულად მოიხმარს. უკად არბაისელი გადავიდა მე-15 პოზიციაზე, მე-15 პოზიციისთვისაც არის ფულები. ერთადერთი ფაბიანიჩი არის ფულებს გარეთ. კი დაუბრუნდით. სალაძესთან და კობოსნიძესთან, ჯერჯერობით კობოსნიძე 4 წამს აგებს, თავარტკილაძესთან და 6 მეათეც უგებს. სალაძეს არჯევანძე ჯერჯერობით შეტევის მანძილზე ვერ უახლოვდება სალაძეს, მაგრამ სარკეში არჯევანძე ჩანს 1 წამამდე აგებს დათუნა, რომელსაც ჭანტურია მიუახლოვდა შეტევის მანძილზე 9 წამია სხვაობა არჯევანძეს და ჭანტურიას შორის. ნახოთ ურუშის და რედიონის გავლის შემდეგ იმდენად მიუახლოვდებიან სლიპსტრიმში ერთმანეთს ბოლელები. ეს კადრი არის ძალიან საინტერესო ყოველთვის რადიოში, უკან რო ჩანს რამ ხელა სიმაღლეს კრებს ავტომობილი, აი თქვათ დაზიანებული, აი ეხა ბედინაძეს ვადევნებ თვალყოს და რამ ხელა სიმაღლე აკრიფა მან. იბატონო, აქ ფორმულა 1-ის ერთ-ერთი პილოტი იძახთა პოლის დროს. ყოველი ამოსვლა რედილონის წერტილში თითქოს დიდ კოალდას ურტყავს ვიღაცა თავში, ანტონიო ჯოვინაცის კომენტარი იყო, 44 ჯერ ხდება კოალდაო ფორმულა 1-ის ბოლის დროს. აქ შეცდომა დაუშვა ჩანტურია, ძალიან აგრესიულად დადის ჩანტურია, ცდილობს პოზიციები მოიგოს, რა თქმა უნდა. არჯევანიძია სალაძესთან ამოსობაში ძალიან ახლოს. ძალიან ახლოს, 2-ში შეცდომა ხო არ დაუშვა სალაძემ, საინტერესოა. უნდა ჩატვაში. ეს პოზიციისთვის, პოდიუმისთვის იბრძოდათ არჯევანიძე. დააკვირდით, როგორი განსხვავებული ტრაექტორია ქონდა, აჩქარებაც უკეთესი გამოუვიდა დათუნას. სწორედ ამიტომ უკვე 2-ში არჯევანიძე სალაძესთან. სარკეში ჭანტურია უკვე საკმაოდ მოშორდა. კი არა, ცისკარიძე არის. ოთ ახლოს ჭანტურიასთან, აკი არჯევანიძე არის უკვე სლიპსტრიმში. აქ უკვე ძალიან მიუახლოვდება ბასტოპზე, შეიძლება შეტევაც ვიხილოთ დათუნა არჯევანიძის. ნახოთ, აქ სამუხრუჭე წერტილზე რა იქნება არჯევანიძეში და ტრაექტორია შეცდება, შეუტიოს და გადაასროს სალაძეს. ნახოთ, აქ სალაძეს ექნება. შენიერი მანევრი იყო, ძალიან სუფთა და ისე კარგად გათვლილი, სალაძე მას დატოვა ადგილი და სალაძეს ექნება კონჩეტევის საშუალება. ნახოთ, შიდა ტრაექტორია ამჯერად სალაძის არის. ნახოთ, გვიან დაამუხრუჭებს თუ არა დავითი და არჯევანიძე გადაუჭრის თუ არა ტრაექტორიას. მოახერხა გადაჭრა, ბრავო, წინვალე ბრძოლა ქონდა არჯევანიძეს და სალაძეს შორის. აი ესეთი ბრძოლები გვჭირდება ნებისმიერ ავტოსპორტში, ზუსტად ესე სუფთად, კარგად და ხისტად, ხო, რომ ვიგძნოთ დაძაბულობა. ესების ფარგლებში ხისტად, რა თქმა უნდა. აი არჯევანიძე მოიპოვა აქ უპირატესობა და ხა ჭანტურია უტევს უკვე სალაძეს. პრობლემები აქვს სალაძეს, ხო არ გადაუხურდა საბურავი. აი ეს არის საინტერესო, რადგან ერთბაშად როგორ დაკარგა ტემპი სალაძეს და დაკარგა ჭანტურიასთანაც პოზიცია, როგორც ხედავთ, იქ უკვე უტევს და სალაძე. ეს სალაძე არ იყო, ეს იყო ცისკარიძე. ცისკარიძე კი ბატონო. ორიასთან დაკარგა ცისკარიძემ პოზიცია და ცისკარიძემ კოპალეშულთანაც დაკარგა პოზიცია, როგორც ხედავთ. შეცდომა მიშოს, ერთბაშად ორი პოზიცია დააკარგინა ორიასთან და კოპალეშულთან მიმართებაში და სვანიძეც მიუახლოვდა შეტევის მანძილზე. ცოტათი გაიშალა პელეტონი. ყველაზე ახლოს ჭანტურია არის არჯევანიძესთან, 7-ია მხოლოდ და მხოლოდ სხვაობა მესამე ადგილისთვის ბრძოლაში. აი აქ არის ბრძოლა ახლა მერვე ადგილისთვის, სვანიძე აქტიურობს. ტემპი დაკარგა, ამოვარდა კალაპოტიდა როგორც ჩანს მიშო ცისკარიძე და სვანიძე ძალიან ახლოს არის შეტევის მანძილზე მიშოსთან და ნი გვექნება ბრძოლა. გვექნება ბრძოლა საიდან? სვანიძე მიცის ეს აგრესიული შეტევები და ამჯერად საკმაოდ თამამად და ისე კარგად გამოუვიდა. როგორ გაასწრო, ცოტა რანაირად მოახერხა სვანიძე მაგ გასწრება. როგორ ჩანს პრობლემები, სერიოზული დაზიანება აქვს ცისკარიძის ავტომობილი, ალბათ უნდა შევიდეს პიჩში და ესე სად დაზიანდა, როგორ ჩანს კონტაქტი იყო სერიოზული სადღაც.
არა ტემპიც ძალიან ნელი აქვს ნიშოს. ნუ ამ დაზიანების გამო კვანტალიანი ახლოს არის. კვანტალიანმა სადოსრებს კვანტალიანი ბრავო. ძალიან ლამაზი გასწრება ვიხილეთ მე-11 პოზიციისთვის ბძოლაში კვანტალიანს და ჩიჩუას შორის საკმაოდ კარგი და ლამაზი ბძოლა ვიხილეთ კობოსნიძე ამასობაში 6 წამით ჩამორჩა უკვე თავარტკილაძეს ხო არჯევანიძე წამიდა 2 მეათედით კობოსნიძეს ჭანტურიაც არ არის შეტევის მანძილზე და ნახოთ გვექნება ალბათ აქტიკური ბძოლაც ოქსებში შევიდა მიშო ცისკარიძე საინტერესო შეტყობინება მივიღეთ ლისი ლემანსისგან რომელიც არის ჩვენი ჩემპიონატის პარტნიორი ანუ ხვალა აქვს დაბადების დღე 12 მაისს ლისი ლემანს ხდება 1 წლის და ყველა კლიენტს გადაეცემა საჩუქრად მინი გოლფის სესია. ამიტომ ვინც უყურებთ ამას ამ ჩვენ ლაივს შეგიძლიათ წახვიდეთ ლისი ლემანსზე ჩაქოლეთ ვაუჩერია ჩვენგან. ნაკოლი მოგეცით. ჟარგონულ ენაზე რომ თამაშოთ ძალიან კარგი საჩუქარი ლისი ლემანსისგან რომელიც არის ჩვენ ჩემპიონატის პარტნიორი ასევე არ დაგვაუწყდეს ტექნოლოგიური პარტნიორი კომპანია Lenovo რომელიც ტრადიციულად არის Simulexe Racing-ის ორგანიზებული ჩემპიონატების აქ შეცდომა დაუშვა სალაძემ და ლორიამ მოახერხა ამის გამოყენება და მეხუთე პოზიციამდე დაწინაურდა ნიკა ლორია სალაძემ პოზიციაზე დაკარგა მოკლედ ერთი პერიოდი სამეულში მიდიოდა და კობოსნიძესაც ახლოს მიყვებოდა კი მაგრამ აი რამდენიმე შემამჩნია მცირე შეცდომა მოუვიდა თუმცა ამოვარდა ტემპიდან და ხო ძალიან რთულია ხო სიმ რეისინგი და ზოგადად ავტოსპორტი ეგეთია ერთხელ თუ ამოვარდი ფსიქოლოგიური მდგომარეობა თუ შეგერყა უკვე აი ვეღარ დაიხარისა გამეთვლა ამ ბოლო დროს ფორმულა 1-ში ძალიან მოხშირდა აი ვარჯიშზე რომელიმე პილოტმა უბრალო პრაქტისზე ერთი შეცდომა თუ დაუშვა და ამოვარდა პროგრამიდან ხო სავარჯიშო პროგრამიდან კვალიფიკაციამდე შეიძლება ვერ ჩადგეს ფორმაში და კვალიფიკაციაშიც გაუჭირდეს ფორმაში ჩადგომა დაიკავოს 4-5 პოზიციით უკანა რიგებში ადგილი და შემდეგ უკვე კულებში მოხვედრა გაუჭირდეს მოკლედ ყოველი წრე ავტოსპორტში არის მნიშვნელოვანი და უმატებს თვით წმენას პილოტს და თანმიმდევრობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის კონსისტენტ ესეთი ამ ავტოსპორტში თანამედროვე ავტოსპორტში ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი გახდა და ამაზე მუშაობენ როგორც რეალური პილოტები ასევე სიმ რეისერებიც აქ როგორც ჩანს ცოტა ძალა მოიკრიფა ახლა მობილის და სალაძე და აი ნახევარ წამშია ლორიასთან და გაზზე მოუწია ახლა საღება იმიტომ რომ ცოტა არასწორად შევიდა ევროში და დაიმტრეოდა რომ არ ეკნა ეს და არ დაეკორექტირებინა მანქანა ცოტა ჩამორჩა ასევე ძელდება ბრძოლა კვანტალიანს და ჩიჩუას შორისაც ეს ორი დაპირისპირება გვაქვს ლორია სალაძე კვანტალიანი ჩიჩუა ასევე უშ ადიან ორიამ და სალაძემ გაიარეს უკვე და ჯერჯერობით ასევე არჯევანი ძალიან ახლოს არის ახლა ის და შეტევის დაიბროს პოზიცია არა გაატარა საკმაოდ აკურატულად მიხვდა რომ იქ არ ქონდა ისეთი პოზიცია რომ კვანტალიანმა თავდაცვის პოზიცია საკმაოდ კარგად დაიკავა და შიდა ტრაექტორიით დაიცვა. ამჯერად თავი როგორც ჩანს კვანტალიანი და ჩიჩუა იბძვიან ერთმანეთში. ერთნაირი ტემპი აქვთ. ერთი მომენტი არჯევანძე შევიდა კობოსნძესთან წამზე ნაკლებში, მაგრამ როგორც ჩანს ამ ისევ ამოისუნთქა წამიდა 2 მეათედია კობოსნძეს და არჯევანძეს შორის ჭანტურიას კი უახლოვდება სულ უფრო და უფრო ლორია. ახევარი წამიდან 6 მეათედამდე მერყეობს მათ შორის სხვაობა ჩიჩუაკი კვანტალიანთან შეტევის მანძილზეა. ანტურიას და ლორიას შორის კი როგორც ჩანს უკვე ძალიან მალე მიუახლოვდებით ბასტოპს ბოლო ეს ტიპის მოსახვევს შიმონი გვაქვს და მე ბასტოპი გვექნება ნახოთ აქ ახლა არ არის შეტევის მანძილზე ლორია თუმცა სლიპსტრიმში არ არის. სლიპსტრიმში არ არის, თუმცა იმ ძალიან ახლოს მიყვება ჭანტურიას და ნახოთ ის გაკეთებას შეძლებს შემდეგ წრეზე. ბატონო, საკმაოდ მსგავსი ტემპი აქვს როგორც ჩანს მათ და საბურავების მდგომარეობა აქ შეესწრო და ლორიამ და ეს ცურავს ძალიან ეს მწვანე ასე ვთქვათ,
ასტროპორტი თუ ასე ძახიან ამას ფორმულა 1-ში, ამიტომ იქ თუ გადახვალ მთელი გაზით უკვე ფორმულაში მანდ გადასვლა ჯარიმაა უკვე. ანამედროვე ხო აქ სპეციალური slow zone-ებია, მანდ იქ გადადის ბოლელი ვერ ჩქარდება ისე. რაც უნდა მას დააჭიროს და მაინც კარგავს დროს, ამიტომ ბოლელებს არ უხილავთ. გადასვლა თუ შეცდომა არ აქვს. სხვა შორის გააკაცრეს ძალიან სენსორები დააყენეს ფორმულა 1-ში, 4-ვე საბურავით ქერბზე გადასვლა უკვე რამოდენიმე მოსახვევში. კვალიფიკაციის შემთხვევაში წრის გაუქმება არის, სწრაფი წრის, ხოლო რბოლის შემთხვევაში ორჯერ გადახვალ გაფრთხილება, მესამე უკვე ჯარიმა არის. ფორმულა შემთხვევაში ნიკა ლორია მეხუთე პოზიცია, წამიდა 2 მეათედი სხვაობა ჭანტურიასთან. სალაძეც მასთან ერთ წამში ორია მოუმატა ტემპს არჯევანიძესთან ერთად, არჯევანიძეც უკვე წამზე ნაკლებში არის კობოსნიძესთან. რეალური ბძოლა, ყველაზე ახლო ბძოლა, კვანტალიანი ჩიჩუა გრძელდება, ასევე ჭანტურია ლორიაც 6 მეათედია. სხვაობა აქ სად გადავიდა? ეს წრეზე ჩამორჩენილი ბოლელია და გაატარა მან ლიდერები, ლუჯი დროშა ქონდა და დაემორჩილა. ის სხვათა შორის ჩვენ შეკითხვა დავსვით, ვის აქვს ყველაზე მეტი პოლ პოზიცია ფრანკორშამზეო და ერთ-ერთმა არ მახსოვს ვინ იყო, პოსტები რეზო ბობუხიძე იყო. ლუის ჰამილტონი, სწორი პასუხი გასცა. 6 ჯერ მოახერხა თითქმის ჩემპიონმა ფრანკორშამზე პოლ პოზიშენის აღება, მხოლოდ 4 გამარჯვება აქვს ბოლაში ჰამილტონს, შუმახერს თუ 6. ანუ აქ მისი საერთო რაოდენობიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ ხოლმე 5 აქვს ვარცხდები აიტონსენას, 6 აქვს შუმახერს და 4-5 აქვს რამოდენიმე პილოტს. 4 აქვს ჰამილტონს, რაიკონენს და მე მგონი თუ სწორად მახსოვს ჯიმ კლარკს. ჯიმ კლარკს 4 აქვს, კი ბატონო, კიმი რაიკონენს და ლუის ჰამილტონს. კიდე ფანხიო, ეიმონ ჰილი და სებასტიან პეტელი ასევე მოქმედებენ. პილოტი, ვისაც აქვს მოგებული, სხვა შორის მოქმედ პილოტებზე თუ გადავედით, დანი რიკარდო, შარლ ლეკლერს და მაქს ვერსტაპენსაც აქვს თითო-თითო ჯერ მოგებული სპა ფრანკორშამზე. დაუბრუნდეთ ბრძოლას ტრასაზე და ჩიჩუა და კვანტალიანი არ შორდებიან ერთმანეთს. აი ბამპერზეა მიწებებული, ეხა ჩიჩუა გადავარდნენ ორივე გზიდან, აქ დაკარგეს დრო და ნახოთ ბასტოპს. არაფერს არ თმობს კვანტალიანი. მოკლედ და აქ რა ხდება უკან? ბეგლარაშვილიც ჩაერთო ბძოლაში. ეჯახა მე მომწონს რაღაც ჩიჩუა სტილი. ლევან შეიძლება ხა პირველ ადგილზე წინა ადგილებზე არ არის, მაგრამ რასაც უყურებთ საკმაოდ აკურატულად და გამოზომილად პილოტირებს, აგრესიაც აქვს და ძალიან გვიან ამხრუჭებს და ბრავო გადაასრო. არელოდა მე მგონი კვანტალიანი ამ შეტევას. არ არის პოზიციაზე პროვოკაციული, ესეთი ავანტურისტული შეტევა იყო ჩემს და შეიძლება დავარინ და სულ. აქ რა ხდება? ბეგლარაშვილი და კვანტალიანი დადგნენ გვერდი გვერდზე ურუში. არა, არა. ეს არ ვიხილეთ გვერდი გვერდზე ურუში. არა და რა საინტერესოა ხო? ჩიჩუა, კვანტალიანი, ბეგლარაშვილი. აი ვინ აი აქ გვექნება საინტერესო მონაკვეთი. კემელი და ეს კომბი და კვანტალიანი თუ ჩიჩუა, რა ჩიჩუა შეინარჩუნა, მაგრამ კვანტალიანი უდგება გვერდიდან და სად გაასრო? გასწრება გააკეთა მშო კვანტალიანმა და ბრავო ჩიჩუასაც, როგორ აკურატულად დატოვა ადგილი და არ გადავიდა მარჯვენა მხარეს და არ დაეჯახა. კვანტალიანს და ეგრევე კონშეტევა. და საიდან? ბრავო, მოკლედ რასიბძვიან პილოტები და გადაასრო კვანტალიანმა საბოლოო ჯამში. აუცილებლად შედით და ჩვენ ბმულზე ან QR კოდი გამოიყენეთ, ან ჩვენ ბმულზე შედით და მიეცით ხმა თქვენს აყვალენ ბოლოს, ვინ იყო დღის საუკეთესო მბოლელი თქვენი აზრით. აუცილებლად ისეთი ბრძოლები მიდის, რომ უნდა გადაწყვიტოთ ვინ არის დღის საუკეთესო მბოლელი და ვინ მოიგებს კარტინგ სესიას. ქვეზეა დამოკიდებული. კი ბატონო. მოიგებს კარტინგ სესიას ვისი კარტინგ კლუბ ლისლემაში. აქ ლორი აქტიურობს ჭანტურიასთან ახლა. მეოთხე პოზიციისთვის არის ბძოლა, შეგახსენებთ, ჭანტურია კი ჩამორჩა არჯევანიძეს. აი სა საინტერესო და ნახოთ აქ ლორია მოახერხებს თუ არა ჭანტურიაზე შეტევის განხორციელებას. ბასტოპს უახლოვდებით და ნახოთ, არა, ბწყინვალედ დაიცვა ჭანტურიამ თავი. ბრავო! ელოდა ხო ლორია იქ რომ თითქოს გარეთ გავიდოდა, შუაში დადგა, კი ბატონო, ჭანტურია. მაგრამ აი აქ აჩქარება არ აქვს, სწორედ ამის გამო ნახეთ რა ახლოს უკვე დააჯდა, ასე ვთქვათ. უკან ამხარეზე ნიკა ლორია ჭანტურიას და აქ ბოქსებში შევიდა კობოსნიძე, რა საინტერესოა.
მანამდე გვაქვს ბძოლა უკვე მესამე პოზიციისთვის, რადგან ჭანტურია მესამეზეა ლორია მეოთხეზე და ურუჟის შემდეგ რედილონი და ქემერი. ნახოთ რითი დასრულდება ამ ორი მბოლელი ბძოლა. როგორც ჩანს ამ შემთხვევაში არაფრით ლორიამ დაკარგა დრო და სალაძე ეწევა მას უკმიდან, აი სარკეში ჩანს სალაძე და რა სიზავს სალაძე, ხა ეს არის საინტერესო. 2000 ჩია და სალაძე გარე ტრაექტორიით ცდილობდა ლორიაზე შეტევას. სალაძეს ვერ მოასწრო საკმარისად ახლოს მისვლა სალაძემ, ძალიან მაგარი რბოლაა ლევან. ჩვენიერი, ნამდვილად ჩვენიერი კვანტალიანიც. შევიდა ბოქსებში და კოპოსნიძეს როგორ არ გაუმართლა, გამოვიდა ჩიჩუა ბეგლარიშვილის უკან. გავეშებული ჩიჩუა ბეგლარიშვილის და ძალიან არ გაუმართლა კოპოსნიძეს. ამოვიდა პირდაპირ ომში. კი, ეხა არავის მისთვის არ ცალია, კი მას ახალი სამბო. აირვის ცალია, გაისტუმრეს. ო, ეს უკვე ძალიან აგრესიული იყო ჩემი აზრით ბეგლარიშვილის მხრიდან. მაგრამ საჯები ამას აუცილებლად განიხილავენ. ჩიჩუა გაისტუმრეს ტრასფარგლებს გარეთ და ნახოთ აქ ობოსნიძე ფარებს უნთებს ბეგლარიშვილს გამატარება. ხა ბეგლარიშვილი არ არის ვარდებული გაატაროს, იმიტომ რომ კოპოზიციაზე იყო და ამიტომ ჩამორჩა, მაგრამ ტემპი რა თქმა უნდა გაცილებით მაღალი აქვს კოპოსნიძეს. აქ კი ვაგრძელებთ ჭანტურია ლორიას ბძოლას სალაძე. ოდნავ ჩამორჩა ახლოს არის და დიდ ლორია. ამართქილაძე არჯევანძეს კი უკვე 9 წამი და 2 მეათედით ასრებს ჭანტურია. 5 წამნახევრით ჩამორჩება არჯევანძეს და აქ ახევარ წამამდე გაზარდა ისევ ჭანტურიამ ლორიასთან. სხვაობა მთელი რბოლის მანძილზე მე მგონი გველის. ამ ორ პილოტ შორის ბძოლა კვანტალიანი 27 წამნახევარს აგებს ჩიჩუასთან და ბეგლარიშვილთან არა, უფრო მეც ჩიჩუასთან, რადგან კიდე არჯევანიძეს სპიჩში, ლორიას სპიჩში. ყველა ერთდროულად შევიდნენ ეცნობზე. თავარ თქილაძის გარდა. ო. ვინ გამოვა პირველი? აი ეს იქნება საინტერესო. ვის ქონდა ყველაზე მეტი საწვავი, ხო? მაგის მიხედვითაც. საწვავი როგორც ჩანს, ერთნაირად ქონდა 10-11 წრისთვის გათვლილი საწვავი, თორე საბურავი ალბათ მეც ვერძლებს ლევან და საინტერესოა რა საბურავებს დააყენებენ. ეხა ეს პიცტოპების ტალღა რო დამთავრდება, ჩვენ შეგვიძლია გადავრთოთ რეჟიმი და ნახოთ რა საბურავით ასპა გამოვიდა უკვე პირიდან თითოეულ მბოლელი. ა მე ვარაუდობ რომ თუ მედიუმი ქონდათ, ისე მედიუმი უნდა დააყენონ, იმიტომ რომ კობოსნიძე სად არის? აი ესეც საინტერესოა. კობოსნიძემ ჩაიარა, არ დაუკარგავს პოზიცია, ვირტუალურად ისევ და ისევ მეორე პოზიციაზეა კობოსნიძე. არჯევანიძე გამოვიდა წინ, არჯევანიძეს გამოხვა როგორ დასრულდება? ფრთხილად უნდა იყოს, არ უნდა გადაკვეთონ პიტლაინის ზოლი, არ უნდა შეეხონ პიტლაინის ზოლს, გაფრთხილებულები არიან ამაზე. არჯევანძე და ბეგლარიშვილი, ბეგლარაშვილი და ბეგლარაშვილი და ჩიჩუა არიან არჯევანძის უკან. საკმაოდ ახლოს არის ბეგლარაშვილი არჯევანძესთან, სლიპსტრიმში არის. მაგრამ ჯერჯერობით ბეგლარაშვილმა ვერ მოახერხა შეტევის განხორციელება, გაუჭირდება აწი უკვე. და ჯოანძე ახალი საბურავებით, მაგრამ უფრო ძიმე მანქანით. აი ნახოთ ახლა ჩვენ აქ რა საბურავები აქვთ არჩეული მბოლელებს. მედიუმები გვაქვს ისევ სულ გარდა ბედიანიძისა, რომელიც სოფტზეა. ანუ რახან გაიარეს ნახევარი დისტანცია ლევან, ალბათ მოსალოდნელიც იყო რომ ისევ მედიუმზე გადავიდოდნენ, იმიტომ რომ როქონოდა მედიუმს მეტი რესურსი, მაშინ უფრო დიდხანს ივლიდნენ ბორელები და შემდეგ ბოლო რამდენიმე წელს უკვე სოფტზე გაივიდნენ მაქსიმალური ტემპისთვის. თუმცა გამომდინარეა იქიდან რომ ეს ტრასა ძალიან ცვითავს საბურავებს და ახურებს საბურავებს, განსაკუთრებით მეორე სექტორის ფაზე და უნდობელია ფაქტიურად საბურავის მიმართ. ამიტომ გადაწყვიტეს ყველამ რომ სავარაუდოდ ამიტომ ეასპარეზათ მედიუმით და არ გაერისკათ სოფტზე და არ გამოიყენოს რბილი საბურავი იმ რეისერებმა. თავარტკილაძე კი ჯერჯერობით არაპირებს ჩანს ბოქსებში შესვლას. აი ახლა შევიდა სანდრო ლიდერი პიცზეა დიდხანს, ანუ ხშირად არ ვადევნებთ ხოლმე ახლა სანდროს კვალიფიკაციისთვის და კოპალეიშვილი და კოპალეიშვილი გალიდერდა, თუმცა ის პიცზე არ იყო. საინტერესოა თავარტკილაძე სად გამოვა, დაახლოებით 20 წამი ჭირდება საბურავების შესვლას. როხვაძეც ამავე დროს შევიდა პიცზე მე-12 წრეზე. კოპალეიშვილი გალიდერდა სვანიძესთან ერთად პირველ მეორე პოზიციაზე. GT პერფორმანსი პირველ მეორე პოზიციაზეა. სანდრო ბრუნდება ტრასაზე, ნახოთ სად გამოვა.
Programden წარმატებული იყო მისი პიტის პანჯარა არ უნდა გადაკვეთოს ხაზი სანდრო ჩე ხო ხას არ ვიცი ვერ დავინახე აქედან ობოსნიძესთან გამოვიდა იგივე სხვაობით 6-9 არა ოდნავ შეამცირა ობოსნიძემ როგორც ჩანს სხვაობა დახლობით ახალი საბურავებითი არა ცოტა ხანი და შეამცირა სხვაობა ობოსნიძემ ავარტკილაძე მესამე პოზიციაზე არის ვირტუალურად რა თქმა უნდა ლიდერია რადგან კოპალეიშვილი და სვანძე არ შესულა ბოქსებში 11-12 წრეზე მოძრაობს ტრასაზე კოპალეიშვილი და სვანძე აქ ლორიამ გადავიდა ტრასიდან ევრუში და ამოუდგა სალაძეს უკან ამ გადასვლებს საჯები გვერდზე ამოუდგა და ნახოთ აქ პირველი ვინ და ამუხრუჭებს შეჯახება იყო ლორიამ და დაუთმოს საუძეს ადგილი და უბრუნა ესე უკან თუმცა აქვე უტევს ეგრევე აქვე შეუტია და ნახოთ აქ სერიოზული ბძოლა არის მეოთხე ადგილისთვის ვირტუალურად და გადაასრო ლორიამ სალაძეს ანი გარჯევანიძე არის ჯერჯეობით ვირტუალური მესამე პოზიცია და ჭანტურია არის მეოთხეზე ვირტუალურად არ დაგვავიწყდეს ლორია სალაძე კოპალეიშვილი და სვანიძე თუ მოკლე პიტსტოპს განახორციელებენ საწვავიდან გამომდინარე შეიძლება ბრძოლაშიც გამოვიდნენ ხო აქ ამ სამეულ ნახოთ ეხა ჩემი აზრით ლევან კოპალეიშვილი და სვანიძე დროს კარგავენ ლიდერებთან მიმართებაში იმიტომ რომ არიან ძველ საბურავზე მაშინ როცა დანარჩენები გადავიდნენ ახალ საბურავზე ნახოთ რას იზამს კოპალეიშვილი არ შევიდა ბოქსში არ შევიდა კიდევ მათი ტაქტიკა ალბათ არის და შემდეგ ვიან შევიდნენ და გადავიდნენ სოფტზე შეიძლება იმიტომ რომ თუ ისევ მედიუმის დაყენება უნდათ მაშინ ბარემ შვაზე გაეღოთ სტინტი და ანუ მთელი დისტანცია საინტერესო ტაქტიკა აქვს საბოლოო ჯამში ბოქსები ერთი ემსახურებათ თუ ცალცალკე არა ცალცალკე ბოქსები აქვს და შეუძლიათ ნებისმიერ დროს შევიდნენ ერთმანეთს ხელს არ შეუშლიან ცალცალკე ასე ვთქვათ პისტოპის ადგილებია ამიტომ ეს პრობლემა არ არის ავარტკილაძე კობოსნიძეს შორის საინტერესოა არჯევენძე და კობოსნიძე ერთი და იგივე დროში გადიან კობოსნიძე ოდნავ ეწევა ავარტკილაძეს დაახლოებით 3/10 მოუგო ბოლო წრეზე ავარტკილაძეს ახალი საბურავი აქვს ეხა მე რაც შემამჩნიე მეც ვივარჯიშე ბოლელთან ერთად ცოტა ხანი და წარმოდგენა მაქვს როგორი ეწევა საბურავი შეიძლება იყოს იმით განპირობებული რომ მედიუმი პირველი ორი წრე ცოტა უჭირს სამუშაო ტემპერატურამდე ასვლა ანუ იმისთვის რომ შენ რბოლის დისტანციაზე ვთქვათ მე-4 წრეზე და მე-4 წრიდან და შემდგომ მიიღო კარგი ტემპერატურა საბურავის არ უნდა დააყენო ძალიან მაღლა რაც ნიშნავს იმას რომ საწყის ტემპერატურა დაბალია და პირველი ორი წრე გიჭირს ნახოთ აი რა მოხდება შემდეგ როცა სანდრო 2-3 წრეს გაივლის ამ საბურავით მე რა იქნება არჯევანიძეც არ არის ძალიან შორს კობოსნძესთან 2.8 წამია სხვაობა როგორც ჩანს დასტაბილურდა ტემპი დაახლოებით ერთნაირ ტემპში მიდიან ლიდერები სანდროსაც პრინციპში არსად არ ეჩქარება საკმაოდ სოლიდური უპირატესობა აქვს კობოსნძეზე ჭანტურია და ლორია ისევ აგძელებენ როგორც ჩანს სალაძე ჩამოიტოვა ლორიამ და ჭანტურიას მიადგა კარგი ტემპი აქვს ლორიას კარგი კვალიფიკაციაც ჰქონდა და როგორც ჩანს უკეთ მომზადებული შეხვდა სპა ფრანკოშამს ნიკა ლორია ჭანტურიასთან უკვე შეტევის მანძილზეა ასტოპს არა მე სამე სექტორში ავდივართ მედიუმი აი ხედავთ ის ყველა მოლელი გარდა ლიდერისა პიძე უკვე იყო და ყველას აქვს მედიუმი ანუ თავარტკელაძემ საბურავი არ გამოიწვალა ო როგორც ჩანს არ გამოიწვალეს საბურავი და ჩაიმატეს მხოლოდ საწვავი მხოლოდ კობოსნიძემ გამოიწვალა საბურავი უცნაურია კი, კობოსნიძეს გამოსულია, იმიტომ რომ უწერია რომ 3 წრე გაიარა ამ საბურავით. საინტერესოა, საინტერესო ტაქტიკა. ანუ საბურავის გამოსვლა სჭირდება 20 წამი და თუ საბურავს არ ცვლი, ანუ ეს ნიშნავს რომ ამ 20 წამს ზოგავთ. თუმცა რამდენად მომგებიანი იქნება ეს გრძელვადიან დისტანციაზე, იმიტომ რომ ეს ბოლოსკენ ეს საბურავი, აი კოპალეშვილი სოფტზე გადავიდა საერთოდ, აი ხა პიძე იყო. სოფტზე გადავიდა. კი ბატონო, და სვანიძე დარჩა ერთადერთი, ვინ ჯერჯერობით არ შესულა.
ბოქსებში კობალეიშვილი გამოვა სალაძის უკან და ტემპი ექნება უკეთესი, ხო, რადგან რბილი საბურავია. კობალეიშვილს უკეთესი ტემპი ექნება, უბრალოდ მე-14 წრეა, ხა და რამდენი ხანი შეინარჩუნებს, ეყოფა თუ არა მას ეს სოფტი გოლის ბოლომდე 6 წრე. დეგრადაცია უფრო სწრაფია სოფტზე და ალბათ ტემპერატურაც უფრო სწრაფად ხურდება და ედაპირი საბურავის საინტერესოა სვანიძე რო შევა ბოქსებში. სვანიძეს უკვე ძალიან დაეწია თავარდგელაძე 4-4 წამნახევარია. სვანიძეს და თავარდგელაძეს შორის სხვაობა პალეიშვილი კი 3-8 მეათეჩია. ჭანტურია ლორია სალაძის ტრიოსთან. აი ჩანს უკვე უკან ნიკა კოპალეიშვილი და ამას ლორია ხსნილობს რომ გაასწროს ჭანტურიას ელირბოლის მანძილზე. ზუიან ერთმანეთში. ეს სამეული სალაძე ოდნავ ჩამორჩა, მაგრამ რასაკეთებს ლორია და აკვირდით ჩამოეკიდა უკანაფთას ჭანტურიასას. ნიკა ლორია იმედი ვიქონიოთ რომ კონტაქტის გარეშე იქნება და სუფთა ბძოლას შემოგთავაზებენ პილოტები. პისტოპამდე ძიბძოდნენ ეს ბოლელები და ახლა პისტოპის შემდეგაც აგრძელებენ ბძოლას. ისე ჭანტურია არის წინ და ეს არის ბძოლა რეალურად სვანიძის პიტის შემდეგ მეოთხე ადგილისთვის. მეტი არც ნაკლები. საკმაოდ სოლიდური ქულები იწერება და ჭანტურია არის ჩემპიონზე ლიდერი, არ დაგვავიწყდეს. მისთვის ყოველ ქულას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუნდა ჩემპიონობისთვის ბძოლაში მიიღოს მონაწილეობა. სვანიძე შევიდა ამასობაში ბოქსებში ძალიან დიდ დროს არ დაუკეს სვანიძე. აი აქ რა სიზავს გაუძლებს ლორია. ლორია უკვე ძალიან ახლოს არის შეტევის მანძილზე და დონ შეჯახება და ლორია მოცურდა სამწუხაროდ. არ ვიცი, ძალიან ადრე ხო არ დაიწყო ჭანტურიამ დამუხრუჭება. ამას აუცილებლად შეხედავენ საჯები, ანუ რა მომენტში დაიწყო დამუხრუჭება ჭანტურიამ და რა ასე ვთქვათ მოქმედება ჩაატარა ამ დროს. ესეთი რაღაც წინა ეტაპზეც მოხდა ერთ-ერთი ბოლის შესრულებით, თუმცა ძალიან უცნაური ავარია იყო, იმიტომ რომ რაღაც მოულოდნელად შეეჯახა უცხოთ ლორია. ეგ რაღაც გადაადგილებაც მიდიოდა მარჯვნივ მარცხნივ ორივე ბოლის მიერ, აი დააბნიეს ერთმანეთი, აი ვერ მივხვდი ხა ზუსტად ათენა რა მოხდა. სვანიძე ამასობაში პიჩია და ისიც ალბათ სოფტს დააყენებს. ყველას ერთი სტოპი უკვე გაკეთებული აქვს და სვანიძეს აქვს როგორც მოსალოდნელი იყო სოფტი, ანუ გუნდელებმა GT Performance-მა სვანიძეს ტაქტიკა აირჩიეს. განსხვავებული ტაქტიკა აირჩიეს, ვნახოთ რა შედეგს გამოიტანს ეს ტაქტიკა. ოდებით ერთად მოახერხებენ მაღალი ტემპის დაჭერას. თავარდგილაძე, კობოსნიძე, არჯევანიძე არის სამეული, ჯერჯერობით მე მგონი არაფერი არ ემუქრებათ. აი კოპალეიშვილი სოფტით ახლა უკვე შეტევის მანძილზეა სალაძესთან. კი ბატონო. კოპალეიშვილს მე-5 თუ მე-6 დრო ქონდა კვალიფიკაციაში, არ მახსოვს მისი პოზიცია. ადგილზე იყო ნიკა. აი სალაძემ შეცდომა დაუშვა, გადავიდა გარეთ ლევან და ისარგებლა ეგრევე კოპალეიშვილმა ამით და დაიბრუნა თავის საკვალიფიკაციო პოზიცია. კი ბატონო, კოპალეიშვილს მე-5 ადგილი ქონდა კვალიფიკაციაში. ყველაზე მეტი პოზიცია ჭანტურიამ მოიგო, მე-8-ზე იდგა. ჭანტურია და ამ მომენტისათვის არის მე-4 პოზიციაზე და სახიფათოა მისი მე-4 პოზიციაზე, რადგან კოპალეიშვილი რბილი საბურავით მაგრამ მაღალი ტემპი აქვს, როგორც ჩანს. ინტერესოა სვანიძე ალბათ გაუჭირდება დაეციოს ლორიას, რომელმაც გაზდო ხრეშს და კიდევ დაკარგა მანქანა, მოუცურდა მასთან, გადარჩა საბოლოო ჯამში ლორიამ, დაიმორჩილა. სალაძე ნახევარ წამს აგებს უკვე კოპალეიშვილთან და კოპალეიშვილი ნახოთ რამდენ სწრაფად მიუახლოვდება ჭანტურიას. მოდი სპონსორებიც ვახსენოთ. თავარდგილაძე ფასტეს ლაფი ამ დროს ძველი საბურავებით. თავარდგილაძეს ძალიან მაღალი ტემპი აქვს. 15 წრე გაიარა. სანდრომ 8 წამს უგებს კობოსნძეს, საშუალოდ რა ვიღოთ ნახევარი წამი წრეზე. აი ჩვენი სპონსორების ლოგოც, ან ჩემპიონატის ტექნიკური პარტნიორი არის კომპანია Lenovo და ასევე ჩემპიონატის პარტნიორია კარტინგ კლუბი დისილემანსი, რომელმაც დააწესა პრიზები ტოპ 6 ბოლელისთვის და ასევე სპეციალური პრიზი უფასო კარტინგ სესია კარტინგ კლუბ დისილემანში დღის საუკეთესო ბოლელისთვის, რომლის გამოვლენა შეგიძლიათ მის მიცემის
პროცედურით აღწერაში არის მოგვიგული, რომელზეც შეგიძლიათ გადახვიდეთ და ისეთ ხმა იმ ბოლელს, რომელიც თვლით, რომ იყო ყველაზე ასე ვთქვათ საინტერესო ბოლელი დღეს, არ აქვს მნიშვნელობა რა პოზიციაზე გავიდა. ან შეგიძლიათ QR კოდი გამოიხილოთ. ძალიან დიდი მადლობა სპონსორებს, ჩვენკი დაუბრუნდეთ ტრასაზე, სადაც კვანტალიასთან დარბაისალს შორის არის ამჯერად ბრძოლა. ჩიჩუა კვანტალიანთან აღარ არის, იქ ჩამორჩა. და საიდან უტევს და აკვირდი დარბაისელი, მაგრამ კვანტალიანმა გადაუჭრა ტრაექტორია. დარბაისელი კვანტალიანი უტევდა და დარბაისელმა გადაუჭრა. ეხა წვანე ფერარით არის დარბაისელი. არა, ბოდიში შემეშალა კვანტალიანი არის. და კვანტალიანმა გადაუჭრა სწორედ ტრაექტორია დარბაისელს და დაიბრუნა თავისი მე-12 პოზიცია. რომლისთვისაც არის ბძოლა. აქ საინტერესოა კოპალეიშვილის შემდეგი ნაბიჯი რა იქნება. აი ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ დროები, უყურეთ ნიკა კოპალეიშვილს აქ 2:20 და 0 დრო, მაშინ როცა ჭანტურიას აქ 2:21 და 0. ერთ წამს უგებს ეს იმის ხარჯზე, რომ კოპალეიშვილი გადავიდა სოფტზე, დიდხანს გაჭინა თავის სტინტი პირველი მედიუმზე და გადავიდა შემდეგ სოფტზე, მაშინ როდესაც სანდრო ჭანტურიას ამდენად მაწუს აქვს ძველი მედიუმი. არ შეცვლა რომ მოეგო ეს 20 წამი. სტოპი ორივესაა განხორციელებული და აი 15 წრი სოფტი აქ 15 წრეს აჩვენებს, თუმცა როგორც ჩანს არ ვიცი. არ აჩვენებს სწორად, იმიტომ რომ მედიუმი ქონდა კოპალეიშვილს და გადავიდა სოფტზე და ჭანტურიას აქ მედიუმი. ფაქტია, რომ წინა წრეზე მათ შორის სხვაობა იყო. უბრალოდ წრეებში სხვაობა იყო 1 წამი. ნახოთ ახლა რა იქნება. კოპალეიშვილმა გაიარა 1:21, ჭანტურიამ 1:21:0. კიდევ 1 წამი ამოიღო კოპალეიშვილმა და უკვე შეტევის მანძილზეა თან საკმაოდ ახლოს. ნიკა კოპალეიშვილი ჭანტურიასთან ურუჟზე, ნახოთ. სლიპსტრიმის ხარჯზე რამდენად შეინარჩუნებს მის უკან მაქსიმალურად ახლო პოზიციას. ესეთი მოსახვევები სწორ მონაკვეთზე ეხმარება კოპალეიშვილს, რადგან რა თქმა უნდა მოჭდება ახალ დარბილს აბურავს, უფრო მეტი აქვს უკვე საშუალოს. ერთჯერობით აქ შეტევა ვერ განახორციელა კოპალეიშვილმა და ჩვენ მე-17 წრეზე ვიმყოფებით. დღევანდელი რბოლის სულ არის 20 წრე, შეგახსენებთ. და ხოლოდ ამ წრის ჩათვლით 4 წრე დაგვრჩა მეორე ეტაპის დასრულებამდე. 3 მეათედი ჭანტურია კოპალეიშვილი, რომელი იქნება მე-4 ადგილზე. შეჯობი წინა 3-ეული 7-დან მოძრაობს ტრასაზე მე-4 ადგილისთვის. მიდის ბძოლა ჭანტურია კოპალეიშვილს შორის. სალაძე და ლორია რამდენად მოახერხებენ მიახლოებას ამ დუელთან. საინტერესოა და აქ ნახოთ, აქ ასევე საინტერესოა იქნება თუ არა შეტევა. თითქოს ადრე ამუხრჭებს ჭანტურია, აი აქ შვაგზაზე დგება ჭანტურია და იქიდან ამუხრჭებს. ნუ ასეთ სიტუაციაში ცოტა ადრე მოგიწევს და ამუხრჭება. თუმცა აი რამდენად კორექტულია ეს მოძრაობები, ამას ჩვენი ერთაშორისო საჯი გადაწყვიტავს. ჩვენ ველოდებით უბრალოდ რომელი შევა მე-18 წრეზე წინ, ჭანტურია თუ კოპალეიშვილი. 4 მეათედი სხვაობა და უახლოვდებით ბასტოპს, სადაც ჯერჯერობით შეტევის მანძილზე არ არის კოპალეიშვილი ჭანტურიასთან. ყველაფერს გააკეთებს აუცილებლად სანდრო იმისთვის, რომ შეინარჩუნოს ეს მე-4 ადგილი და კიდე უკეთ მოემზადოს შემდეგი რბოლისთვის. შეგახსენებთ, რომ სილვერსტოუნის ვირტუალურ ტრასაზე იქნება შემდეგი რბოლა, მოკლედ ლეგენდარული ტრასებით ვართ გათავამებული. ჯერ იყო მონცა, მერე სპა-ფრანკოშამი და შემდეგი იქნება სილვერსტოუნი. გორია არის ახლოს ახლა სალაძესთან. ლორია მთელი რბოლის მანძილზე მოკლედ ბძოლაშია. სიზამს ინკა ვახლოვდება სალაძეს და სალაძემ ხო ცუდად გამოვიდა ხო ლევონ, აჩქარება არ ქონდა სა კარგი როგორც ჩანს და აქ დააკვირდით. ვეივინგი არის ეს ჭანტურიას ხრიდან, ცი
Saladze და Loria, Loria უკვე ძალიან ახლოს არის Saladze-სთან და ძალიან მალე შეიძლება ვიხილოთ შეტევა, როგორ უყვარს ეს ახლოს მიყოლა. Მიკა Lorias ვა ნაწილზე დგება ტრასის. Saladze, მაგრამ Loria მოსვენების საშუალებას არ აძლევს, რა თქმა უნდა, უნდა ერთი პოზიციით მაღლა. Lorias-ო დაასულოს რბოლა და ისეც გადავიდა Saladze ხა, უნდა იქ ვერ მივხვდი. რა თქმა უნდა, ნერვების თამაშიც არის. აქ ნახოთ Loria-მ დაიკავა წინა პოზიცია, მე-6 ადგილზე გადავიდა. Ნიკა Loria, მაგრამ Saladze ძალიან ახლოს არის გარე ტრაექტორიით, ცდილობს დაიბრუნოს თავის პოზიცია, მაგრამ ჯერჯერობით Loria ინარჩუნებს. მე-6 ადგილს ასევე კოპალეიშულს და ჭანტურიას შორის არის ბრძოლა, არ დაგვავიწყდეს მე-4 ადგილისთვის. ეს 2 წლით ადრე მოსვენების საშუალებას არ გვაძლევენ. პილოტები კოპალეიშვილის თვალით უყურებთ ჩვენ რბოლას. Uახლოვდებით ბასტობს, ძალიან უახლოვდება კოპალეიშვილი. ნახოთ აქ რა სიზამს, გარე ტრაექტორია დაიჭირა კოპალეიშვილმა. უფრო გვიანაც ამუხრუჭებს, მაგრამ ჭანტურია მომგებიან ტრაექტორიაზე დგას და ინარჩუნებს ჯერჯერობით თავის მე-4 ადგილს, მაგრამ აჩქარება იმოქმედოს ტრაექტორიის გამო. ცუდი აჩქარება ქონდეს და Loria-მ გადაასწრო Saladze-ს კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ იქ როგორ ჩანს Saladze კონჩეტევას ცდილობდა Loria-ზე, 2 წრე დაგვჭა. თავარტკილაძე ლიდერობს კობოსლიძესთან და არჯევანძესთან ერთად. წინ არის 8 წამი 9 წამამდე იგებს თავარტკილაძე თავის თავარ კონკურენტთან, ნიკა კობოსლიძესთან. არჯევანძე მესამე ადგილზეა სამეული პრინციპში. და სტაბილურ და სამეული Saladze კი არაძლევს მოსვენების საშუალებას Loria-ს. Да ну, раткма унда. Чантурия Копалейшвилис. Брзова მე-4 ადგილისთვის. Сванидзе ეწევა სხვათ შორის ამ 4-ულს, მაგრამ არ იყოფა, раткма унда. Дистанция. Копалияни შევიდა კიდევ ერთხელ ბოქსებშიც. Искаридзе ბეგლარაშულს შორისაც მიდის ბრძოლა. Искаридзем გადაასწრო ბეგლარაშულს და აქ ბეგლარაშვილი ცდილობს დაიბრუნოს პოზიცია და აი მე მგონი გვექნება ნანატრი ურუჟში. გვერდი გვერდ შესვლა. ბრავო. გადაჭრა ცოტა ტრასა იქ ბეგლარაშვილმა და დაკარგა დრო, ნუ ამ დრო ამი ჩამორჩენილი. დაკარგა, ყველა ძალიან აკურატულად გაატარა, არ ვიცი რომელი იყო ეს. ჩიჩუა იყო, სავარაუდოდ. და კოპალეიშვილი აი უტევს ისე უტევს ჭანტურია. არ გვაცხიან მოკლედ ბძოლების, სხვადასხვა ბძოლების ნახვა, რადგან სერიოზული დუელები გვაქვს ბოლო წრეებზე. შეიძლება თუ არა ახლა კოპალეიშვილი სამი არასტანდარტულად შეუტყვის ჭანტურიას, იმიტომ რომ ჭანტურია რაღაცნაირად ახერხებს, რომ კოპალეიშვილი მოიტოვოს უკან ამ სტანდარტულ, ასე ვთქვათ, დაიცვას თავის სტანდარტულ გასასწრებ სიტუაციებში სპაზე. ყველა მოსახვევში უკვევს უტევს უკვე კოპალეიშვილი და ის შენძახდი არასტანდარტული, აი აქ ეცადა მაქსიმალურად. დააკვირდით როგორ უზღუდავს ჭანტურია, ყველანაერად უზღუდავს ტრაექტორიას, აქ უკვე შიდა ტრაექტორიაზე კოპალეიშვილი როგორ ჩანს ლიდერი ამასობაში ბოლო წრეზე წავიდა სანდრო თავარტკილაძე DS Racing-ი, თუმცა არ გვაძლევენ ეს ორი საშუალებას, რომ მოუდუნდეთ. აი აქ გვექნება კიდევ ერთი შეტევა. ნახოთ აქ ბოლო ჯერ გადიან ამ მოსახვევს პილოტები, რადგან ბოლო წრეზე ვართ უკვე. კარგად გამოვიდა ხა კოპალეიშვილი, რაღაც ისე შემოვიდა მოსახვევში, რომ შეძრო კაი გვარიანად გაზზე ჩაჭერა, ადრე გაასწრო მანქანა და ძალიან ახლოს არის 2/10 ექნება მას შეტევის საშუალება. ურუჟზე ავდივართ, რედილონი გადახტა ეხლა და აქ მოკლედ რები ხდება, საიდან იცავს თავს, დააკვირდი ჭანტურია შიდა ტრაექტორია, არ ვიცი ეს სვეივინგი შეძრა კოპალეიშვილი შეუტია და რაგვიან და ამუხრუჭა ჭანტურია. ბრავო, ეს რა იყო კოპალეიშვილის ჩემი აზრით ლევან ცოტათი შეცდა აქ, იმიტომ რომ დაინახა ჭანტურია გადავიდა მაქსიმალურად გვერდზე, უნდა გაყოლოდა და არ უნდა დარჩენილიყო იმ ვიწრო ტრაექტორიაზე, რომელზეც იყო, იმიტომ რომ შემდეგ მოუწია ძალიან შენელება
და ჭანტურია მისარგებლა ამით გარე ტრაექტორიდან გადაასწრო ისე უკან ბრაო ძალიან მაგარი ბზოლა იყო აი არ ვიცი ესეც ისვიათად თუ ნახავ რეალურ ბოლებშიც კი რასაც ახლა ჩვენ შემოგთავაზეთ რა შემოგთავაზეთ ქართულმა სიმ რეისერებმა ნებისმიერ ბოლოს შეშუბდებოდა ესეთი ორთაბძოლების ყურება ამასობაში სად არის სანდრო თავართქილაძე ბოლო მოსახვევებშია სანდრო თავართქილაძე ნამდვილად ბოლო მოსახვევებს გადის ძალიან მალე სტაველოს გაივლის სანდრო აკი გძელდება ბრძოლა მოკე ჭანტურია მკბილები შეინარჩუნა ჯერჯეობის მეოთხე ადგილი კიდევ ახლოს არის ახლა პოპალიშვილი დაუცილებლად შეესწრება გასტრებას მოუცურდა აქ სოფტი უკვე სოფტი ეს დაგრესიულს უკვე ვეღარ იტანს ალბათ სანდრო ბოლო მოსახვევებში ამასობაში და ასრულებს თავის რბოას სრული დომინაციას პა ფრანკოშამზე სანდრო თავართქილაძის და უოცავ პირველ გამარჯვებას სანდროს და მის გულ შემატკივარს მეორე ხერხა სანდრომ გამარჯვება კობოსნიძე ცხრა ჭამშია უკან და კოპალეიშვილი ჩამორჩა ეას არ ვიცით რა მოხდა თუმცა 09-შია უკვე და ძნელია ვერ შეძლებს გადასწრებას კობოსნიძე მეორე ადგილი ბათ პროგრამა მინიმუმი არჯევანიძე მესამე ადგილი ჭანტურია და აი ეს დუელი ჭანტურია კოპალეიშვილი შეინარჩუნა საური ორთაბრძოლა ასრულდა ჭანტურიას გამარჯვებით მეოთხე ადგილი ბრავო ნიკა კოპალეიშვილსაც ძალიან მაგარი ბოლა შემოგთავაზა სანახაობრივად მეხუთე ადგილი ლორია მეექვსე სალაძე მეშვიდე სვანიძეში ჯერ არ დაუფინიშებია ალექსანდრო ბურნაუტებს აკეთებს როგორც ხვდები არჯევანიძე იყო ეს რამდენადაც მივხვდი არჯევანიძემ პოდიუმის აღება მოახერხა სვანიძემ დააფინიშა მერვეზე კარგად იარა საბოლოოდ არჯევანიძემ წინარ ბოლისგან განსხვავებით სადაც მეათე ადგილი აიღო და თუნამ ამჯერად ხვაძე დააფინიშა დაეჯახა კედოს თუმცა ფინიშის ხაზი ამასობაში გადაკვეთა აკჩა რამოდენი მენ ბოლელი სისკარიძეა დარჩენილი ეგლარიშვილი დარბაისელი ჩიჩუა ბატალიონი უკვე პიჩია სისკარიძე აფინიშებს ეგლარიშვილიც იყება უკან ესეთი არის 11 კი ბატონო მე-11 ეგლარიშვილი მე-12 დარბაისელი შემდეგ ჩიჩუა და კვანტალიანი გამოეთეშა ბოქსში გამოეთეშა ბოლას ჩვენ კი მივიღეთ და დავასრულეთ მეორე ეტაპი ძალიან საინტერესო და მაგარი რბოლა გამოგვივიდა სანდრო თავართქილაძის გამარჯვებით DS Racing-ი მიულოცოთ სანდროს მეორე ეტაპზე მოახერხა სანდრო პირველი გამარჯვების მოპოვება ჩვენ გვექნება საშუალება რომ Discord-ში გავესაუბროთ ჩვენ ბოლელებს და შტაბეჭდილებები ასე ვთქვათ თავის შტაბეჭდილებები რბოლის შესახებ მოგვიყვნენ და ნახოთ თუ მოგვეცემა ახლა ამის საშუალება რამდენადაც ხედავთ ბოლელები უკვე არიან Discord-ის ოთახში და დავიწყოთ ჩართეთ კამერა ვიჯებოთ თუ გესმით ჩვენი ხმა კი გესმის დავიწყოთ მე ჩართული მაქ მაგრამ ხელახლა ჩავთ კი ბატონო სანდროთი დავიწყოთ ხო აბსოლუტურად სრული დომინაცია სანდრო ოპოზიციონი სტარტიდან ფინიშამდე პირველი ადგილი 9 წამიანი უპირატესობა ფინიშზე როგორ მოახერხე ეს ყველაფერი? საკმაოდ კარგი ბოლა გამოდგა ჩემთვის. კარგი სტარტი ავიღე წინარ ბოლასთან შედარებით და ამან პირველ წრეზე უპირატესობა მომცადა. თუ შემდეგ რა თქმა უნდა თან მიმდევრულად ვიარე და სტაბილურად ვეცადე რომ დროები დამებეჭდა და ნუ ბოლოს უკვე ვინარჩუნებდი იმ ესე ვიტყვი მანძილს ნიკასთან და ვთქვი რომ დამემთავრებინა რბოლა. გულოცავ და საკმაოდ კარგი რბოლა გამოდგა. გილოცავ სანდრო გამარჯვებას და ჩაერთე უკვე ჩემპიონატში ელი ძალით როგორც ჩანს პირველ პოზიციაზე ხარ ამ კლასიფიკაციის მიხედვით. რა თქმა უნდა თუ რაიმე ჯარიმები არ იქნება, მაგრამ შენ არ ვიცი რა ჯარიმა უნდა გქონდეს. არაფერი შეცდომა არ დაგიშვია.
მადლობა სანდრო, ნიკასთან გადავალ, ნიკა, პირველი რბოლა იყო როგორც ჩაჯექი რითმში, ასე ვთქვათ, მშვენივრად პირველი რბოლისთვის, კარგი დაბრუნება იყო. მეორე ადგილზე გახვედი და რამდენად იყო ეს პროგრამა მინიმუმი ან პროგრამა მაქსიმუმი შენთვის? აა, სიმართლე გითხრა, იმედ გაცრუებული ვარ. აა, ბევრად უფრო კარგად მოვდიოდით ვარჯიშებზე, მაგრამ წინა წლის პრობლემები ისო და ისო მე და ჩემ გუნდელს მოყვება. აა, როგორც კი საორჯიშო სერვერი ჩაერთო, სულ სხვა მანქანით დავიწყე სიარული, ანუ რასაც ვამზადებდით, ის არისო. მაგრამ შევეცადე რომ გამისწორებინა, იმარა გამოვიდა. კვალიფიკაციაზე ისე სხვა მანქანა დამხვდა. ისე შევცვალე ჩემ გემოზე დავსი, მაგრამ უკვე ბოლაზე, კარგად ვიცით რომ მანქანას ვერ დასვამ. და რაც გაკ ის გიწოს და სულ სხვა მანქანი დავდიოდი. ფიზიკურად იმაზე ფიქრობდი, თავარია შეჯიბრი დავასრულო მაინც ამ ადგილზე. და მაქსიმუმად შევძელით ის ვქენით. კი ბატონო, შენ თანაგუნდელიც გავიდა, შეცდომა დაუშვა, იქ მე-6 პოზიციაზე გავიდა, მაგრამ საბოლოო ჯამში კარგი შედეგი იყო. ვენი მხრიდან, მოკლედ გილოცავ ნიკა, კარგი დაბრუნება იყო მეორე ადგილი, ვენიერი შედეგი. ეხლა გადავიდეთ მესამე ადგილოსანთან, დათუნასთან. დათუნა გილოცავ, ვენიერი ბოლა იყო, ბოლო, წინარბოლისგან განსხვავებით, სადაც მეათეზე გახვედი, არ ვიცი იქ რამდენ ტექნიკური პრობლემა ჰქონდა თუ რა მოხდა, მაგრამ სრულიად განსხვავებული რბოლა იყო, ძალიან კარგი, თანმიმდევრული და სოლიდური 20 წრე გამოაცხე, ასე ვთქვათ, რა სიტყვი. კი ბატონო. Ну, წინარბოლაზე ჩემი შეცდომა იყო საწავის პრობლემა შემექნა, ნაკლები ჩავასხი და მომიწია რომ მეორე პიცზე შევსულიყავი. მაგრამ ნუ შედეგითაც არ ვიყავი კმაყოფილი, ვერ მომემზადე, ეხლა შედარებით ნორმალურად მომემზადე და კმაყოფილი ვარ შედეგით, არც ველოდი რომ ესეთი ტემპი მექნებოდა race pace გულის ხომ და ძალიან გამიხარდა რომ ესე ახლოს ვიყავი ესე ვთქვათ ლიდერებთან და ცოტა ქულებიც დავიწერე, იმიტომ რომ მართლაც ჩემპიონატისთვის საკმაოდ სოლიდური ქულები აიღე, 22 ქულა დაგემატება, საბოლოო ჯამში 32 ქულა გექნება. დიდი მადლობა პრიზიორებს, მოკლედ ძალიან მაგარი ბოლა გამოვიდა. ჩვენ კი ნელ-ნელა დავემშვიდობოთ მაყურებელს, შევახსენოთ სპონსორები. სპონსორები შევახსენოთ. ჩვენ ტექნოლოგიური პარტნიორი არის კომპანია Lenovo, რაც შეეხება ჩვენი ჩემპიონატის პარტნიორია კარტინგ კლუბი ლისი ლემანი, რომელმაც დღის ბოლელზე დააწესა პრიზი. კარტინგ სესია ლისი ლემანზე და შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერილში არსებულ ლინკზე და მისცეთ ხმა იმ ბოლეს, რომელმაც ყველაზე მეტად გამოიჩინა დღეს თავი თქვენი აზრით და ყველაზე ლამაზი რბოლა შემოგთავაზა. ახლა კი დაგემშვიდობებით, ზუსტად 3 კვირით შევხვდებით Silverstone-ზე, სადაც გაიმართება საქართველოს ვირტუალური ჩემპიონატის მესამე ეტაპი წრიულ რბოლაში. თქვენთან ერთად კი რეპორტაჟზე ვიყავით ბეგაჯიქია და ლევან მიმინოშვილი. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.